მოგესალმებით, ძვირფასო ტელემაყურებლებო, ეთერშია ტელეკომპანია სეზონი დღის შემაჯამებელი გადაცემით. ამერიკის შეერთებულმა შტატებმა უპრეცედენტო გადაწყვეტილება მიიღო ქართული მართლმსაჯულების წინააღმდეგ. დასანქცირდა მოსამართლეები, რომლებიც კარგად მოგეხსენებათ, ჯერ კიდევ სააკაშვილის ხელისუფლებაშიც იკავებდნენ გარკვეულ პოზიციებს. შემდგომში ეხლაც ისინი განაგებენ სასამართლო სისტემას. ჩინჩალაძეს, მურუსიძეს, ვალერიან ცერცვაძეს, ირაკლი შენგელიას დაედო სანქცირება, აგრეთვე მათი ოჯახის წევრებსაც, ვინაიდან მათ აღარ შეეძლებათ ამერიკის შეერთებულ შტატებში შესვლა. ამერიკის სახელმწიფო დეპარტამენტში გაკეთდა ამის თაობაზე განცხადებები. ეხლა იცით რა შეასაქმე? შეიძლება გასაგებია ვიღაცამ თქვას, რომ ნუ სწორად მოიქცნენ ამ მოსამართლეებთან დაკავშირებით კითხვები არსებობს, მაგრამ აქ თავი არის სიღრმისეულად მიუდგეთ ამ საკითხს. მაშინ როდესაც ეს ადამიანები ღებულობდნენ გადაწყვეტილებებს, მაშინ რატო არ ადებდა სანქცირებას ამერიკის მთავრობა ამ მოსამართლეებს? მაშინ რატო არ გამოხატავდა თავის პროტესტს პროკურორების მიმართ, მოსამართლეების მიმართ? ეს არის კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ზეწოლა საქართველოს ხელისუფლებაზეც, მოსამართლეთა სისტემაზე, იმიტომ რომ ეხა წარმოგიდგენია თქვენ თითეული მოსამართლე, რომელიც განიხილავს საარჩევნო დავებს, განიხილავს პოლიტიკურ საქმეებს. ეხლა იმის შიში უნდა იყოს, რომ ხვალდაზეკ ისიც არ მოხდეს სანქცირებული. ჩხიკვაძე, რომელმაც გვარამიას გამოუტანა გამამტყუნებელი განაჩენი, გახსოვთ, არ მისცეს ვიზა და არ მისცეს უფლება წასულიყო იმ რაღაც კონფერენციაზე, რომელიც იმართებოდა ამერიკაში. ეხა ყველაზე მაღალი ინსტანცია დღეს არის სასამართლო სისტემა, იმიტომ რომ სასამართლოს წინაშე ყველა უძლურია. სასამართლოს შეუძლია პრეზიდენტის, პრემიერის და ნებისმიერი თანამდებობის პირს გამოუტანოს განაჩენი. სულ ერთია ეს ყველაფერი. ყველაზე მაღლა დგას დღეს სასამართლო ინსტანცია. და როდესაც შენ ყველაზე მაღალი ინსტანციის მიმართ გამოგაქვს ესეთი გადაწყვეტილებები, ეს იმას ნიშნავს, რომ შენ გინდა რომ დაიმორჩილო ყველა და ყველაფერი. ეს არის კიდევ ერთხელ ვიმეორებ, საქართველოს საშინაო საქმეებში უხეში ჩარევა და ამაზე რეაგირებაც უნდა იყოს, იმიტომ რომ არავის უფლება აქვს, ვინ გეკითხება შენ, რომ ამ მოსამართლეებთან დაკავშირებით გამოგაქვს ესეთი გადაწყვეტილება. აი რა უფლებით? თუ არ იქნება ის მოსაწონი თქვა ჩვენთვის, ჩვენ თვითონ მივიღებთ გადაწყვეტილებებს. აქ ეხლა კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ჩვენ უნდა გადავდოთ ჩვენი რაღაცა გზნობები, ჩვენი შეხედულებები ამ სამართლებთან დაკავშირებით და უნდა ამოვიდეთ სახელმწიფოებრივი ინტერესებიდან და სახელმწიფოებრივი პოზიციიდან. აქ დედა აზრი იმაში დევს, რომ მათ ეხლა ფეხებზე კიდიათ ყველა თითეული ამ მოსამართლეთაგან, უბრალოდ ეს არის დაშინების კიდევ ერთი მცდელობა, რომ ჩვენს წინაშე ყველა უძლურია. დღეიდან თითეული საქართველოს მოსამართლე არის უკვე გარკვეულწილად წნეხის ქვეშ, რომელიც განიხილავს აი პოლიტიკურ საქმეებს, საარჩევნო დავებს, რომ შეიძლება ისიც აღმოჩნდეს სანქცირების ქვეშ. და რამდენიმე წუთის წინ სახელმწიფო მდივანი ენტონი ბლინკენის განცხადება გავრცელდა მოსამართლეების მიხეილ ჩინჩალაძის, ლევან მურუსიძის, ირაკლი შენგელიას და ვალერიან ცერცვაძის საჯარო სანქცირება მნიშვნელოვანი კორუფციული საქმიანობის გამო. დღეს ამერიკის სახელმწიფო დეპარტამენტი ახდენს მიხეილ ჩინჩალაძის, ლევან მურუსიძის, ირაკლი შენგელიას და ვალერიან ცერცვაძის საჯარო სანქცირებას ვიზის აკრძალვის შესახებ წესის საფუძველზე მნიშვნელოვან კორუფციულ საქმიანობაში მათი ჩართულობის გამო. აღნიშნულმა პირებმა ბოროტად გამოიყენეს მათი თანამდებობა როგორც სასამართლოს თავმჯდომარეებმა და იუსტიციის უმაღლესი საბჭოს წევრებმა, რითაც ზიანი მიაყენეს სამართლის უზენაესობასა და საზოგადოების ნდობას საქართველოს სასამართლო სისტემის მიმართ. ამავე ტექსტში წერი: ამერიკის შეერთებული შტატები აგრძელებს საქართველოს მოქალაქეების მხარდაჭერას დემოკრატიისა და სამართლის უზენაესობის გაძლიერების კუთხით და გააგრძელებს იმ პირთა ანგარიშვალდებულების უზრუნველყოფას, ვინც პირადი სარგებლის მიზნით ბოროტად იყენებს საჯარო უფლებამოსილებას. ჩვენ ყველა იმ მოსამართლის გვერდით დგავართ, ვისაც აქვს გამბედაობა და კეთილსინდისიერება იმოქმედოს მიუკერძოებლად და დამოუკიდებლად პირებს, რომელთა სანქცირებას განხორციელდა 2023 წლის ფისკალური წლის დაფინანსების აქტის საფუძველზე, რომელიც ეხება სახელმწიფო დეპარტამენტის საგარეო ოპერაციებსა და მასთან დაკავშირებულ პროგრამებს და მათ უშუალო ოჯახის წევრებს ეგრძალებათ ამერიკის შეერთებულ შტატებში შესვლა. სახელმწიფო მდივან ბლინკენის განცხადება უკვე გამოქვეყნდა ამერიკის შეერთებული შტატების საელჩოს
გვერდზეც. Схадия ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი გადაწყვეტილება და განცხადება, რომელსაც მოყვება გამოხმაურებები, რომელსაც შემოგთავაზებთ ფორმულა თუ საინფორმაციო გამოშვების მსვლელობის არა, გიორგი თარგამაძის ток-შოუში. Ток-შოუში, რა თქმა უნდა, ეს ეხლა ხარობს ჩვენი ნაც ლიბერასტური მედია, ხარობს იმიტომ რომ მათ გონიათ რომ ესე იგი უკვე გადატეხეს ხერხემალში სახელმწიფო კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ეს არის უპრეცედენტო შემთხვევა. ასეთი გადაწყვეტილებები უკვე საწინდარია იმისა, რომ უკვე ხელისუფლების წარმომადგენლებზე იქნება სანქცირება დადებული. ეს არის უკვე აი დაშანტაჟება ხელისუფლების სახელმწიფო სისტემის, იმიტომ რომ როგორ შეიძლება რომ შენ ეს ღიად ერთვებოდე ვინ უნდა იყოს საქართველოში მოსამართლე? ამათ ეხლა ამათი ნება რო იყოს ბაია პატარაიას დანიშნავენ უზენაეს სასამართლოს თავმჯდომარედ. იმას რა ქვია, აი ამ შვენიერაძეებს და იმ რა ქვია მათ ლიბერასტური სექტას გამწესებენ სხვადასხვა მოსამართლებად. აი ერთი რამე დაუფიქრდით ხალხო, აი რატო ითხოვენ რომ სასამართლო სისტემაში რეფორმა განხორციელდეს? აი დაჟინე მათ სასამართლო სისტემა წარმოუდგენიათ ესე, რომ იქ თავიანთი ხალხი უნდა გაუშვან. სახალხო დამცველად ხო ყოველთვის თავიანთი კვოტა არის და იქ მათი ადამიანია, პრეზიდენტად ყოველთვის მათი კანდიდატურა გადის და ეხლა უნდათ ამ სისტემაში ჩიახციოს და ეს არის აი არ ვიცი ამას სიტყვები არ ყოფნის, იმიტომ რომ 99 აი მთელი 99% იყო გამამტყუნებელი განაჩენებისა სასამართლოში, არ არსებობდა ფაქტობრივად გამამართლებელი განაჩენი. სად იყო მაშინ ეს ობამა, კლინტონი, სად იყო მაშინ ეს ამერიკის პრეზიდენტები, სად იყო ეს სახელმწიფო დეპარტამენტი, ხმას უარიღებდნენ მაშინ რომ ადამიანებს აწამებდნენ, ატყავებდნენ, მაშინ რატო არიღებდნენ ხმას? ეხლა მე მინდა წარმოგიდგინოთ სურათი, გთხოვთ გაუშვათ, მთლიან ეკრანზე გაუშვათ. ეს არის კელი დეგნანი, ბატონებო, და ეს ქალბატონები, რომლებიც აქ დგანან, ესენი არიან საქართველოს მოსამართლეები. აქ არის საკონსტიტუციოს მოსამართლე, კარგად მოგეხსენებათ, მანანა კობახიძე, იმერლიშვილი, მინდია უგრეხელიძის მეუღლე, არევაძე და საქალაქო სასამართლოს მოსამართლეები. ეს ფოტო არის გადაღებული ამერიკის შეერთებული შტატების საელჩოში. ეხლა უყურეთ თქვენ რა ხდება. აი თაფლი და კვერი, თაფლი და კვერი და მათრახის სისტემა. იქნებით ჩემთან, აგერ მიგიღებთ საჩუქრებსაც, მოგცემთ ამერიკის ვიზებსაც, გაგიკეთებთ, მე წაღახალისებთ კიდევაც. ოღონდ დავალებები უნდა შეგვისრულოთ, რომელი დავალებები ჩვენ გვინდა. არა და აგერ ხო ხედავთ როგორ დავსაჯეთ ჩვენ ეს მოსამართლეები, რომლებიც ჩვენ ვერ დავიმორჩილეთ. ეხა აქედან გამომდინარე უკვე აი ნათელია რასთან გვაქვს ჩვენ საქმე. ქვეყანა, რომელიც ესე იგი ხელისუფლებამაც მოქმედ, ესე იგი პრეზიდენტს, რომელიც იყო მოქმედი, ტრამპი გამოურთო, ესე იგი სოციალური ქსელები, მედია გამოურთო, დონალდ ტრამპს, რომელსაც გუშინ კარგად მოგეხსენებათ, დაკავება განხორციელდა მისი. აი რა დემოკრატია, ესენი რო დემოკრატიის და რაღაცა ფუძემდებლური ადამიანის უფლებების პრინციპზე დაგვიწყებენ ეს ხალხი საუბარს, აი მართლა რა მიწარატო არ იხსნება, იმიტომ რომ ყოვლად უპრეცედენტო რამ მოხდა, ყოვლად უპრეცედენტო რამ მოხდა. პორნო ვარსკვლავთან დაკავშირებით ატყდა მთელი ამბავი, რომ რაღაცა ფული გადაუხადა ამ ტრამპს და მერე შემდგომ დავინახეთ, რომ ეს პორნო ვარსკვლავი დაჯარი სასამართლომ დააკისრა მას, ესე იგი გადახდა თანხის ტრამპის სასარგებლოდ და დავინახეთ თუ როგორ განვითარდა პროცესები. მაგრამ თავად ის, რომ პრეზიდენტი ტრამპი, რომელიც ერთ-ერთი თვალსაჩინო ფიგურაა, რომელსაც ყველაზე მეტი შანსი აქვს დღეისათვის, როდესაც თვლიან ხმებს, აი ვის უფრო მეტი შანსი აქვს რომ მოიგოს არჩევნები, დონალდ ტრამპს აქვს ყველაზე მეტი შანსი რომ მოიგოს საპრეზიდენტო არჩევნები და აი ეს ბაიდენის ადმინისტრაცია ესე ახორციელებს ზეწოლას და ესენი გველაპარაკიებიან ჩვენ იმაზე რომ დემოკრატიაზე და ადამიანის უფლებებს. დონალდ ტრამპი ბრალდებულია ამერიკის ყოფილ პრეზიდენტს, 34 მუხლით აქვს ბრალი წაყენებული. ტრამპს ფინანსური დოკუმენტაციის მრავალჯერად ფალსიფიკაციაში ადანაშაულებენ, თუმცა თავად ყოფილი პრეზიდენტი ყველა ბრალდებას კატეგორიულად უარყოფს. ისტორიულ საქმეზე კი თეთრი სახლი ისევ დუმს. ერთადერთი დანაშაული, რომელიც ჩავიდნი, არის ჩვენი ქვეყნის უშიშრად დაცვა, მათგან ვისაც მისი განადგურება სურს. ამის შესახებ ამერიკის შეერთებული შტატების ყოფილმა პრეზიდენტმა დონალდ ტრამპმა ფლორიდაში დაბრუნების შემდეგ მხარდამჭერების წინაშე სიტყვით გამოსვლისას განაცხადა.
მისი თქმით ახლა ქვეყნის გადარჩენის დროა. Ამასთან, როგორც ექს-პრეზიდენტმა აღნიშნა, მისთვის ბრალის საყენება პოლიტიკურად მოტივირებულია. Исини საარჩევნო ყუთთან ჩვენს დამარცხებას ვერ ახერხებენ, ამიტომ კანონის მეშვეობით ცდილობენ ჩვენ წინააღმდეგ ბრძოლას. Ჩვენი ერი ახლა უკუსულაში ამ რადიკალურ ძალებს კი სურთ არჩევნებში ჩარევა სამართალდამცავი ორგანოების გამოყენებით. Ერთადერთი დანაშაული, რაც მეჩავიდინე, არის ჩვენი ერის უშიშრად დაცვა მათგან, ვინც მის განადგურებას ცდილობს. Ჩვენ ეს არ უნდა დავუშვათ. Მძიმე დღეა შეერთებული შტატებისთვის. Ჩვენ ვადევნებთ თვალს, როგორ ებრძვიან პრეზიდენტ ტრამპს იმის გამო, რომ ამ ქვეყნის მოსახლეობის უმრავლესობა მას უჭერს მხარს. Ჩვენ ხალხი ვდგავართ მის გვერდით და დღესაც სწორედ ხალხი გამოძიების გასაპროტესტებლად მოვედი. აი ხა თქვენ თვითონ ხედავთ, რომ რა სიტუაციაა ამერიკაში. აი ეს ხელისუფლება, რომელმაც ფეხქვეშ გაწელა მართლა ყველა ფუძემთებლური პრინციპი დემოკრატიისა, რომელმაც იმისათვის, რომ პრობლემები შეექმნას კანდიდატს, რომელიც იყო ყოფილი პრეზიდენტი და რომელიც უნდათ რომ ჩამოაცილონ ამ საარჩევნო რბოლას, ეს ხალხი გვეუბნება, რომ ჩვენ რაღაცა ადამიანის უფლებების მიმართულებით აქ რაღაცა პრობლემები გვაქვს. ეს ხალხი კიდევ ერთხელ მეორე პრობლემას ფეხქვეშ გათელა და სხვათა შორის ტრამპმა თქვა, რომ ამერიკის შეერთებულ შტატებში აღარ არის კანონის უზენაესობაო და ადვოკატების აღშფოთებულები არიან აი ამ გადაწყვეტილებით, რომელიც იქნა მიღებული და ბრალდება წაყენებული ჯერ სასამართლო წინარე. კი ახლა მაინც თლა ბოლომდე არ გაგიჟებულა ეს ბაიდენი და მართლა ციხეში არ გაუშვია ტრამპი, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ბრალდებულია სასამართლო წინარე, იქ უნდა გაირკვეს ყველაფერი, მაგრამ ერთი რამე არის, რომ ჩვენ ვხედავთ გახწნას პოლიტიკური სისტემისა. დონალდ ტრამპს აქვს საკმაოდ დიდი მხარდაჭერა და არ არის სამოქალაქო ომის შორს. შეიძლება თუ ესე გაგძლოთ და ამერიკაში დაიწყოს სამოქალაქო დაპირისპირება. იმიტომ რომ ვერავინ ვერ შეეგუება იმას, რომ ეხლა აი ამ ლიბერალისტულმა სექტამ, რომელიც არის ბაიდენის ხელმძღვანელობით, ფეხქვეშ გაწელოს ამერიკა. ეს არის საკმაოდ უპრინციპო და ანტიდემოკრატიული ნაბიჯი მათი მხრიდან. აი ხლა ვიოლა ფონ კრამონი, რომელიც ჩვენთან ჩამოვიდა და მოლოტოვის კოქტეილის მსროლელს, პოლიციელების ესე იგი ამომწველ და სახელმწიფო გადატრიალებაში მონაწილე პირს, რომელსაც ბრალი ედება იმაში, რომ მან პოლიციელების მიმართ ჩაიდინა ესეთი ქმედებები, რომელიც ნამდვილად ყოველგვარ რაღაცა გამოხატვის თავისუფლებას სცილდება, აი ამას უწოდა ის, რომ ეს კაცი არის გმირიო და აუცილებლად უნდა განთავისუფლდესო. და მერე შემდგომ გამოვიდა საქართველოში ევროკავშირის ელჩი და თქვა, რომ ვიოლა ფონ კრამონს როცა უნდა ჩამოვა საქართველოში, როცა უნდა განცხადებას გააკეთებსო. ესე იგი, თურმე აქ ეხლა საქართველოში ვინმე რაღაცა საქართველოსთვის არაკეთილ სინდისიერი პირი, რომელსაც ჩვენ გვაქვს უფლება არ შემოუშვათ, ამ ესერი წვიტავენ, ევროკავშირი წვიტავს, აქ ვინმე ჩამოვიდეს, ვინ არა. ანუ წინასთან განგვისხრას რა და ეხლა სხვათა შორის ევროსაბჭოს თანამომხსენებლების განცხადება გავცელდა აგრეთვე, ესეც გაგრძელებაა იმ მოსამართლეთა დასანქცირების გარკვეული საკითხისა. საქართველო ევროპული ინტეგრაციისკენ მიმავალ გზაჯვარედინზეა. ეს განცხადება ევროსაბჭოს საპარლამენტო ასამბლეის თანამომხსენებლებმა საქართველოში ვიზიტის შემდეგ გააორცელეს. მათ ხაზი გაუსვეს, რომ 12 პრიორიტეტი საქართველოსთვის ახალი არ არის და დიდწილად ემთხვევა იმ რეფორმებს, რაც მოცემულია ევროსაბჭოს საპარლამენტო ასამბლეის უკანასკნელ რეზოლუციაში. ნომერ 1 გამოწვევად უკიდურესი პოლარიზაციის აღმოფხვრა სახელდება, რაც ყველა პოლიტიკური ძალის თანაზომიერ პოლიტიკურ ნებაზეა დამოკიდებული, როგორც საპარლამენტო უმრავლესობის, ისე ოპოზიციის. ამ კონტექსტში ევროსაბჭოს საპარლამენტო ასამბლეის თანამომხსენებლები გმობენ გახშირებულ თავდასხმებს სამოქალაქო საზოგადოების ორგანიზაციებსა და მათ ხელმძღვანელობაზე. ასევე ვკითხულობთ ჩანაწერს ყოფილი პრეზიდენტის შესახებ. ბატონი სააკაშვილის საუკეთესო ინტერესების გათვალისწინებით მნიშვნელოვანია მისი ჯანმრთელობის მდგომარეობის დეპოლიტიზება. მოუწოდებთ ხელისუფლებას და სააკაშვილის ოჯახს სწრაფად მიაღწიონ კონსენსუსზე დაფუძნებულ შეთანხმებას, რომლის თანახმად უცხოელი ექიმების დაშვება მოხერხდება მკურნალობის პროცესში. წერია განცხადებაში. სააკაშვილთან დაკავშირებით პირდაპირ გვითხრეს, რომ საჭიროა დეპოლიტიზება ამ საკითხის მიუღრობელი ნეიტრალური დასკვნების საფუძველზე უნდა მოხდეს გადაწყვეტილების მიღება. ეხლა დავაკვირდეთ ქართულ ოცნება რა შვება, რას ამბობს, რომ ჩვენ გვინდა ევროპა, მაგრამ ღირსებით. აი ამ 4
შემოთავაზებიდან, რომელი არის ღირსების შემოხვეული, აი ჩამოთვალოთ. მარცხა ჯულების რეფორმა, ისედაც უნდა კონდეს ქვეყანას სამართლიანი სასამართლო, ხო? მეორე საკითხი, მედიის წარმომადგენლებს არ უნდა ცებდნენ ქუჩაში, მედია მენეჯერს არ უნდა აპატიმრებდნენ. ეს ღირსების შემოხვეული არ არის. შემდეგი საკითხი ოლიგარქი არ უნდა მართავდეს ქვეყანას. ეს ღირსების შემოხვეულია? ყველა გონიერი ადამიანის სწორი აღქმა იმის, რომ ის რეფორმები, ეგრეთ წოდებული ბრალებში, რასაც ხელისუფლება ატარებს, არის კოსმეტიკური და ფუნდამენტურ პრობლემებს არ პასუხობს. პრეზიდენტ სააკაშვილზე ჩვენთან შეხვედრაშიც თანამომხსენებლებმა ისაუბრეს იმაზე, რომ აუცილებელია გონივრული და დროული გამოსავლის მოძებნა, იმიტომ რომ სხვაგვარად შეუძლებელია მოხდეს დეპოლარიზაცია. მათ სინამდვილეში აქვთ ერთადერთი კანონი, რომელსაც აღიარებენ. ეს კანონი, აი ასე იკითხება, მოკლე კანონი აქვთ, რომ რაც ჩვენი გაკეთებული არ არის, ყველაფერი ცუდია. ან ჩვენი გაფუჭებულიც კარგია, მაგრამ სხვების გაკეთებული კარგი არის მიუღებელი და ცუდი. მხოლოდ ამ პრეზუმციით ხელმძღვანელობს ეს რადიკალური ოპოზიცია და როგორ წარმოგიდგენიათ თქვენ პოლარიზაციის შემცირება იმ ხალხთან, ვინც დარბაზში არ არის, პოლიტიკურ დისკუსიაში არ ერთვება. ჩვენ ბოლო ერთი წლის განმავლობაში რაც ვნახეთ არის ის, რომ ხელისუფლების და მართველი პარტიის მხრიდან არის აბსოლუტური მზაობა და კონკრეტული ნაბიჯები გადადგმული იმისთვის, რომ შესრულდეს რეკომენდაციები, ხოლო ის პირველი რეკომენდაცია და მთავარი რეკომენდაცია, რომელიც ითვალისწინებს ყველა მხარის მონაწილეობას, რაც შეეხება დეპოლარიზაციას, ამ რეკომენდაციის შესრულება ფაქტიურად შეუძლებელია, გამომდინარე იქიდან, თუ როგორი დამოკიდებულებაც აქვთ ოპოზიციის წარმომადგენლებს. ჩვენ ხედავთ მხოლოდ ერთ რამეს ოპოზიციის მხრიდან, რომ ისინი ევროკავშირში ინტეგრაციას, კანდიდატი ქვეყნის სტატუსის მინიჭებას ხედავენ როგორც ინსტრუმენტ საკუთარი პოლიტიკური ბრძოლისთვის. ესე იგი, მე კვლავ დაუბრუნდები იმ გადაწყვეტილებას მოსამართლეების დასანქცირებასთან დაკავშირებით. და კელი დეგნანმა ამ საკითხზე გააკეთა ესეთი განცხადება, რომ სანქციები გამოხატავს ამერიკის ერთგულებას დაეხმაროს ქართულ ხალხსო. ეს იგი არ ვიცი, აი ეს არის ცინიზმით გამშვალული გადაწყვეტილება კი, მაგრამ ქალბატონო ელჩო, თქვენ ვინმე მთხოვათ საქართველოს ხელისუფლებიდან, რომ ეს გადაწყვეტილება მიგეღოთ? ეხლა ხანს აი თურქეთის პრეზიდენტმა ერდოღანმა საკმაოდ კაცრი შეფასებები მისცა თურქეთში ამერიკის ელჩის მოქმედებას, როდესაც ის შეხვდა ოპოზიციის ლიდერს, რომელიც არის ახლა იყრის კენ საპრეზიდენტო არჩევნებში და ფაქტობრივად ქვეყნის სტრატგამ მოაცხადა. იმიტომ რომ ჩვენ უნდა შეგვეკითხოთო, თუ თქვენ ვინმესთან შეხვედრას გადაწყვეტო. ანუ წარმოგიდგენიათ ახლა თურქეთში როგორ იქცევიან და საქართველოში გვიკვირს მე, რომ აი ესეთ შეურაცხყოფებს გვაყენებენ. აი ამ გადაწყვეტილებებზე პირველი კომენტარი გააკეთა ახლა მურუსიძემ, მინდა რომ აი ეს კომენტარი ჩვენ მოვისმინოთ, ვინაიდან კარგად მოგეხსენებათ, რომ სწორედ მურუსიძესთან დაკავშირებით, ჩიჩალაძესთან დაკავშირებით და ცენსვაძეზე და შენგელიაზე გაკეთდა ეხა ეს დასანქცირება. აი და გთხოვთ ჩავხდოთ აი ეს განცხადება მურუსიძის. ამ წუთში გავრცელდა სახელმწიფო დეპარტამენტის განცხადება ბლინკენის სახელით ოთხი მოსამართლის დასანქცირებასთან დაკავშირებით, მათ შორის თქვენც ხართ. უფ, არა უშვს რა თქმა უნდა, ცხოვრება გაგრძელდება რა, რა ვიცი. არ მეკუთვნის დასანქცირება, ხანდო არა. რა ვიცი, ხა თუ დამასანქცირებენ, თავს ხوار მოვიკლავ ახლა, ხო? და გავაკეთოთ. და სული იქნება ჩვენთვის პირადად, მაგრამ არ გიბა ცხოვრება, თუმცა პირდაპირ გეტყვიცო, ამჯერად არაფერი ისეთი არ ჩამიდენია. დასანქცირება ნუ მეკუთვნის, მაგრამ რა ვქნები ხა. დემოკრატიას მოგვიმე გადაიტას, თუმცა მიმაჩნია, რომ თუ ეს ესე არის, ამდენად ძალიან დიდი უსამართლობა არის, მაგრამ ეხლა რო თქვა, რომ აუ მუხლები ამიკანკანდა და შემეშინდა და რაღაცა და რამე, არც ანკარიშები არ ამხსნია არსად, პატიოსანი ცხოვრებით მიცხოვრია, კანონი არ დამირყევია და თუ ეხლა ამერიკის შეერთებულ შტატებში ან ევროკავშირში აშვიშვიდე, მოგვი პაპუაჩებსა და არულია და უცხოვრია კაცურა და ადამიანურად და კატაუტანია. ბატონლევან, ქვეყნის 4 წამყვანი მოსამართლე, 4 მთავარი მოსამართლე არის სანქცირებული. ეს ხო ნიშნავს, რომ სასამართლო სისტემას აქვს პრობლემები და შეიძლება კითხვის ნიშნის ქვეშ დგებოდეს მათ მიერ გამოტანილი გადაწყვეტილებები?
Эхай, урод, кен, рак, и тхо, да, суав, журналист, ма, эсхо, има, слишком, абсурд, кен, смир, мире, буль, гада, цхот, или, бе, суку, гарко, уцела, тай, сап, арио, эчко, эшо, рабденат, самартенат, мире. Эхла, укое, а, карче, вагарик, неба. Эсари, крепсити, сахели, буруси, зе, чинчаладзе, церцвати. Титеули, мосамартле, зе, цава, укое, шетеваро, айт, кен. Вина хар, теха, имат ми март мигет. Хо гадат скот или вебида, магалитет армии угрият ситуазе, игиве, чхикуазе зе, армии угрият, магалитет игиве ситуазе, сва мосамартле эбзе, ромле бицариян, сакалако, сасамартлоши, туса апелациоши, не даутхебе намат раз. Ро, ай, ткен Америкам гамогитанат, ганачени, аргендобат, арчуен гендобит, ам, да амитом видзахи, ме, сакартолос хелис уфлебас, имито веуне било. Родесат гуак, агебули, курси да видзахи, Америкис, тан, мегобро, да, саулета, как суагер геунеба, Америки шерте будут штатами. Пехебзем кидия, шени сасамартло система. Пехебзем кидия, шени кола рагаца, рагаца, страпуа, магалита тигве, русетан ми марте битро, визе бига. Месе, минда да есе гава кетеб. Дрез титеули, мосамартле яри, вукое, дарча ми скуешта, эха, мосамартлета, эха, система ши кидия, ария, надамияне би сам цухару, таем сасамартло система ши, копили наце биробле би, сем сахуребе, наце водрау бас, та арари гамори цхули, чуен ми вот, ай, логот, логиертма, депутатма, да, логиертма, агрето, исетма, эрдгулма, адамиан, мам, хайде, супребис, гакета, ганцхаде, бебиро, гавдиват, парламент, тхуан, эсети, лагацаро, ай, член, аргуина, ам системаши, хопна, да, ами сапутлос, излева из... Ой, я же, Келли Дегнатан, ай, сурати, цуачуен, тик, рогор, тадзуребиан, вирацурацеби, вик, Келли Дегнатан, да, ай, эсмоса мартлеби, ромлепсац, гуши, хутеп, Келли Дегнани, уачуен, техла кадри, чептуй, сега, симартеологичат, триан кадри, уачуен, а я, кехла, адамианеби, ромлепсац, асе, гуши, хутеп, схепсац, чай, хутеп, рогор, кададган, эснабиджи, эхла, ай, Келли Дегнани, ами траз гуеунебаро, чептан, вицахарт. Да Винский чем гаркол сурулеп, са асурулеп, чем-то момовалшит, роды хели суплеба, сро шевчурит, дарчеби, танам деобебзе, Америкул визеб сацмиреп, да ту хели суплеба стан, дакавширебит, гектебат, исети дамокидебулебаро, ткуен, магалитат, армиреп, исет гадацкотелеба, срогор чуен гуи, чуен аргуина, маши дай, да санкцирдебит, рогор чхикуадзес мартеко, гатаребули, садам джелогонизиреба, рогор само самартлептан дакавширеп, эга ткуен агониат мартла, церцуадзе да мурусизис гадацкотелебеби, из гамо, да и сачне не схалхи, ара им из гамо, ро, ундат гатехон, ганадгуро система. Да амитомац видзахиро, чуен укуев дгевар сахемцифо гадатриалебис, моцхобис, конкретули набиджебис иргулив. Мети, рага унда ихос, эрти витхарит, канони арми гуагебинес. Уэса русули канони арио, да залиан десети мништолованы канони ихо. Мосамартлеебс санкцирева даацесес да гуеунебиан, ро агипеткеп там системасо. Русетан, родесац, саси соцхлуа, квекнисатвис, русетан уртиертоба, имитом да миллионам де картуэлия, и када адамианеби, киде мидиан да экономикурат, четвис, ари залиан ништелованы, гуеунебиан, ро, русетан ари вачрото, чинетан ари вачрото, ирантан аркондет уртиертобао, могрет шиери, могтит марто чуэни, егрецодебули, гей активистеби, юкнен, мацграту. А эсари, Америкис политика, да, амитом эха, дебили балчеби вит, киде видзакотро, чуэн, мивдивард, Америкиске, да, Европиске, не хуке, бартла, шизопрениз, мехуте стадиари. Арис уке, сайс уке, амазе мети, сила раунда гагуацлас. Эха, киде ртхэв мимуре, мехла, ам мурусидис да чинчаладис гамо киарари, буар, ахшмотебули. Киде ртхэв мимуре, амо самартлебзе, аруар, ахшмотебули. Меу амбов имазеру, ак схуарамия, чана пикри.
სხვა ჩანაფიქრია, რომ ამით უნდათ სისტემის ჩამოშლა, მოსამართლეთა სისტემის, იმიტომ რომ ყველას დაუძახებენ უკვე იმას, რომ თქვენ ამერიკამ გამოგიტანათ განაჩენი. დღეს ჩვენ ამ საკითხებზე გვეყოლება სტუმრები სტუდიაში და ჩართვითაც. ჩვენი სტუმრები არის სამართლის ექსპერტი, ადვოკატი ბატონი დავით ზირაქიშვილი, მოგესალმებით ბატონო დავით. გენერალ-მაიორი ბატონი ტრისტან წითელაშვილი, მოგესალმებით ბატონო ტრისტან. და აი მინდა რომ ბატონო დავით თქვენთან დავიწყო საუბარი. ეხლა აი როგორ შეაფასებთ? ეხლა ჩვენ შეიძლება უკმაყოფილო ვართ აი ამ მოსამართლეებით გარკვეული მიზეზებით გამო, მაგრამ თავად ეს ამერიკელების მიერ მიღებული გადაწყვეტილება ამერიკის სახელმწიფო დემარტამენტ. რამდენად არის ეს უკვე სუვერენიტეტის ხელყოფა ქვეყნისა, იმიტომ რომ სასამართლოზე მაღლა არაფერი არ დგას და რამდენად არის უკვე კონკრეტულად სახელმწიფო გადატრიალებისთვის ნიადაგის უკვე მომზადება კი არა, უკვე ფაქტობრივად უკვე გადაწყვეტილება რომ უნდა ჩამოგაგდოთ, იმიტომ რომ ჩემთვის უკვე ნათელია ეს ნიადაგის მომზადება აღარ არის უკვე, ეს არის უკვე კონკრეტული ნაბიჯი რომ უნდა ჩამოგაგდოთ, აი ეს არის უკვე. ესე იგი ეს არის მცდელობა მოარგონ სასამართლო უწება საერთო სასამართლოები შემდგომში, ესე იგი რევოლუციის შემდგომ პერიოდში განვითარებულ მოვლენებს. აი ახლა ჩვენ ნახეთ კელი დეგნანი შეხვდა საკონსტიტუციო სასამართლოს წევრებს, სააპელაციო და საქალაქო სასამართლოს წევრებს. ეხლა დასამალი და დასაფარი არაფერი არ არის, რომ საერთოდ საელჩოს 2/3 ეს არის ფაქტიურად სადაზვერო სამსახური უცხო ქვეყნისა, დაუძახოთ მეგობარ ქვეყანაში. ესე იგი რა მოხდა? აქ მოხდა შეხვედრა ამ მოსამართლეებთან, უნდა ვივარაუდოთ, რომ მათთან მოხდა რაღაც საკითხებზე გარიგება, იმ შემთხვევაში თუ მოხდება რაღაც ექსცესები, მათ რა თქმა უნდა დაიჭირონ ამერიკის მხარე და შეასრულონ მათ მიერ მიცემულ დავალებებს. მე თვითონ ადვოკატს არ მაქვს უფლება, რომ საერთოდ შეხვდე მოსამართლეს. მე ვერ ხვდები მოსამართლეს, იმიტომ რომ არ მოახდინო მასზე ზეგავლენა. რა უფლება აქვს უცხო ქვეყნის ელჩს, როცა ხვდება მოსამართლეს, რომელიც ვალდებულია აიცილოს ყოველგვარი კონტაქტები უცხო პირებთან და ხდება ფაქტიურად სპეცსამსახურის თანამშრომელს. ესე იგი რა მოხდა? აქ მოხდა იმ ნიადაგის მომზადება, რასაც ჰქვია პოსტრევოლუციური პერიოდში ხარდაჭერა მიიღოს თუნდაც იმ საკონსტიტუციო სასამართლოდან, თუნდაც იმ უზენაესი და საერთო სასამართლოების მხრიდან. ეხლა რაც შეეხება მურუსიძის და ჩინჩალაძის და ცერცვაძის და შენგელიას საკითხებს, აქ ერთი რამეა გასათვალისწინებელი, რომ ამერიკის საელჩომ, საგარეო საქმეთა სამინისტრომ, სახელმწიფო დეპარტამენტმა ფაქტიურად ბრალი დასდო უფლებამოსილების ბოროტად გამოყენებაში მოქმედ მოსამართლეებს. ეს არ არის ასე ვთქვათ პოლიტიკური განაცხადი გაკეთებული რომელიმე არასამთავრობო ორგანიზაციისა ოპოზიციის წევრების. მოქმედი მოსამართლე დაადანაშაულა უფლებამოსილების ბოროტად გამოყენებაში. ეხლა რა თქმა უნდა ეს ქვეყნის სუვერენიტეტის უხეში დარღვევაა და სასამართლო სისტემაში მის დამოუკიდებლობაში ასე უხეში ჩარევა, მაგრამ რა უნდა გააკეთოს სახელმწიფო? პირველ რიგში უნდა მოსთხოვოს ამერიკის სახელმწიფო დეპარტამენტს აღნიშნული მოსამართლეების მიმართ განცხადებული ბრალდების დამამტკიცებელი მტკიცებულებები, საბუთები, დოკუმენტური მტკიცებულებები მოსთხოვოს და პარალელურად თვითონ უნდა დაიწყოს მოცემულ ფაქტზე სისხლის სამართლის საპროცესო კოდექსის 100-მე მუხლის საფუძველზე გამოძიება, რამდენად შეესაბამება მათ მიმართ წარდგენილი ბრალდება სინამდვილეს. ესე იგი პირველ რიგში ესე ამერიკის სახელმწიფო დეპარტამენტი აუცილებლად უნდა წარმოადგინოს მათი მამხელებელი დოკუმენტაცია და პროკურატურამ უნდა დაიწყოს გამოძიება, გაკეთდეს შესაბამისი დასკვნა, მერე მიეცეს შეფასება და თუ საჭირო იქნება მოეთხოვოს ამერიკის სახელმწიფო დეპარტამენტს ბოდიშის მოხდა. აი ეხლა მე რაც ავთქვი, მე ტყილ არ მითქვია და საკმაოდ დიდი ხანია გარკვეულ პოლიტიკურ პროცესებში ვარ ჩართული და ვიცი მე ტექნოლოგიები ამ ამერიკელების
გითხარით კიდევაც უკვე რა მოყვებოდა ამ ყველაფერს და აი არ დაახანა უკვე რამდენიმე წუთი არის ეს განცხადება გავრცელდა ამერიკის სახელმწიფო დეპარტამენტის და მათი გარკვეული გავლენის აგენტები და მათი ყურმოჭრილი მონები, მათი ძაღლიშვილები ნაცმოძრაობის სახით გამოვიდნენ აგე ხაბეიშვილი, რომელიც საერთშიეს იმიტომ რომ ხაბეიშვილი ყველაფერზე წამსვლელია, საერთოდ რევოლუცია როდესაც ხდება, რატო არის რომ ახალგაზრდა ადამიანებზე კეთდება აქცენტი? კითხვა რატომ არ უნდა დასვა? რომ ყველაფერზე წამსვლელები არიან, უვიცები არიან, არ აქვთ გამოცდილები, გამოცდილება. სააკაშვილიც ხო ასე იყო და ეხლა ესეც იმიტომ შეირჩა, რომ ეს ხო ის არის, რა ქვია, ამაზე რომ გადაუგდებ რაღაცა ყველაფერზე წამსვლელი და ეხლა მოისმინეთ ამ გადაწყვეტილებაზე ამ ხაბეიშვილის პოზიცია. ცნობილი საქართველო რუსმა ოლიგარქმა სოფლიოს გააცნო როგორც სამარცხვინო კორუფციული კლანური მართლობის სასამართლო სისტემით, სამარცხვინო ანტიდასავლური რიტორიკით, სამარცხვინო რეპრესიებით, პუტინისტობით. აი ასე გააცნო რუსმა ოლიგარქმა ჩვენი ქვეყანა თელ სოფლიოს. ამასობაში ამერიკის შეერთებული შტატების გადაწყვეტილება არის ისტორიული და უპრეცედენტო. მოგესენებათ, 4 მოსამართლე დასანქცირდა და მათი ოჯახის წევრებიც, რაზეც ოფიციალური განცხადება უკვე გაკეთდა. ეს არის ნათელი დადასტურება, რომ საქართველოში არის კლანური კორუფციული სასამართლო და ყველა პოლიტიკური პატიმარი, რომელიც დღეს სასჯელს იხდის აი ამ კორუფციული პოლიტიკურად მოტივირებული სასამართლოს მიერ მისჯილი გადაწყვეტილებებით, სასწრაფოდ უნდა იყვნენ გათავისუფლებულები. ამასობაში შეგახსენებთ, რომ ამ წლების განმავლობაში ჩვენ ამაზე საუბრობდით, პოლიტიკური პარტიები, სამოქალაქო საზოგადოება, რომ სანქცირება მოუწევდათ უკვე კონკრეტულ თანამდებობის პირებს და აქ საუბარია იცით მურუსიძე, ჩინჩალაძე, აი ამ მოსამართლეებზე, შენგელია, ცერცვაძე. ანუ ეს პროცესი უკვე დაიწყო და ეს არის პოლიტიკური გზავნილი დანარჩენებისთვის, იმ ხალხისთვის, ვინც საქართველოს სახელმწიფოს ანადგურებს. ეს ეხება იმ 76 ქართველ გარუსებულ დეპუტატს, ვინც რუსულ კანონს მიცა ხმა და მე მინდა მივმართო მათ: დაფიქრდით, სად მიყვებით რუს ოლიგარქს. მინდა მივმართო ასევე პროკურორებს, სუსის უფროს ბატონ ლილუაშვილს, შინაგან საქმეთა მინისტრს გომელაურს და მაღალი თანამდებობის პირებს, აღარაფერს ლაპარაკობ კობახიძეზე, ღარიბაშვილზე, ვინც ანადგურებთ ჩვენი ქვეყნის სახელმწიფოებრიობას, ყველას მოგეთხოვებათ პასუხი და ეს გზავნილი არის თქვენთვის და შემდეგი უკვე რიგში ხართ თქვენ, ისევე როგორც რუსი ოლიგარქი ბიძინა ივანიშვილი. ასევე მინდა საზოგადოებას, ქართველ ხალხს უთხრა, რომ ეს ნაბიჯი ჩვენი პარტნიორებისგან არის ქართველი ხალხის მიმართ ხარდაჭერა. ხარდაჭერა იმ გზის, რომელსაც ჩვენ ახლა გავდივართ რუსული რეჟიმის წინააღმდეგ და ვიბრძვით თავისუფლებისთვის, ჩვენი ქვეყნის ევროპული მომავლისთვის. და ეს კონკრეტული გზავნილი დიახარი ქართველი ხალხის მონაპოვარი, ქართველი ახალგაზრდების მონაპოვარი, რომელმაც 7-8-9 მარტს დაიცვეს საქართველოს კონსტიტუცია, საქართველოს სახელმწიფოებრიობა. და ეს არის თქვენი მხარდაჭერა, ჩემო ძვირფასებო, ჩემო მეგობრებო. და სწორედ ამიტომ მე კიდევ ერთხელ მოგიწოდებთ, 9 აპრილს 5 საათზე ყველანი ერთად უნდა დავდგეთ იმისთვის, რომ რუსული ოცნება, რუსული რეჟიმის დემონტაჟი მივიყვანოთ ბოლომდე. ეს არის უკვე
უკანასკნელი წვეთი, მათ შორის ჩვენი დასავლელი პარტნიორების მხრიდან და ეს არის კონკრეტული პირველი გადაწყვეტილება სანქციებასთან დაკავშირებით. მე მინდა ამასობაში მადლობა გადაუხადო ამერიკის შეერთებულ შტატებს ჩვენს პარტნიორებს ქართველი ხალხის ხარდაჭერისთვის, ჩვენი ევროპული მომავლის ხარდაჭერისთვის და ჩვენ ყველამ ერთად ყველაფერი უნდა გავაკეთოთ იმისთვის რომ დავიცვათ ჩვენი ევროპული მომავალი. წარმოუდგენელია, როცა ამერიკის შეერთებული შტატები ღიად საუბრობს კლანურ კორუფციულ სასამართლო სისტემაზე, ამ სისტემის მიერ გასამართლებული პუტინის პირადი პატიმარი პრეზიდენტ სააკაშვილი აგრძელებდეს აი ასეთ წამებაში ყოფნას და ასევე ნიკა გვარამია, რომა შამათავა და სხვა პოლიტიკური პატიმრები, რომელიც მრავლად ყავს ჩვენს ქვეყანას, ასევე ცხადია ახალგაზრდა ლაზარე, რომელიც ამ რეჟიმის, ამ რუსული რეჟიმის მსხვერპლია. მოგიწოდებთ ყველას, 9 აპრილს ეს არ იქნება ერთი პარტიის აქცია, ეს იქნება სახალხო პროტესტი რუსული ხელისუფლების წინა. ახლა უყურეთ რა ხდება, რა გააკეთა ამერიკის სახელმწიფო დეპარტამენტმა. დღეს არის 5 აპრილი. 4 დღე დარჩა იმ დაანონსებულ აქციამდე, რომელსაც მართავს ეს ნაცხროვა. ესე იგი, ცეცხლი რო შეუნთონ ამ აქციას და რო უფრო მეტი ხალხი გამოიყვანონ, მიიღეს ეს გადაწყვეტილება, რომ აი უკვე ხედავთ, რომ ამერიკაც ხარს გვიჭერს. და ნახეთ რა განცხადებას აკეთებენ, რომ თითეული საქმე, რომელიც ჯერ ერთიც ახლა მაგალითად იმ ლაზარე გიორგადისი თუ ვინ არის ახლა არ ვიცი და გინაც იმ რა ქვია იმ ვინც არის დაპატიმრებული და უკვე საჯელს იხდია, ყველას უკვე კითხვის ნიშნის ქვეშ აყენებენ მათ საქმეებს. ახლა ბურუსიძე სულ არ განუხილია სიტყვაზე მაგ საქმეები და ცერცვალდეს და კიდე ამბოსავარდლებს, მაგრამ ამათვის უკვე მნიშვნელობა არ აქვს. ამერიკის შეერთებულმა შტატებმა ამ გადაწყვეტილებით გითხრა, მიდით ბიჭებო მიაწეკით მე თქვენს გვერდით ვარო, მიდით ჩამოაგდეთ ეს ხელისუფლებაო, იმიტომ რომ ეხლა სასამართლო სისტემაზე დარტყმა, პოლიციაზე დარტყმა, დარტყმა იმაზე რა ქვია ყველა იმ უწყებაზე, რომელიც უნდა იფუნქციონიროს, როდესაც ჩვენ არ გაჭერინებენ იმ ადამიანს, ესე იგი ლაზარე გიორგადისი, რომელმაც პოლიციელებს მოლოტოვის კოქტეილით და გმირად შერაცხა ევროპარლამენტარებმა, ხო, და გამოუშვითო. წარმოგიდგენია, თქვენ წეს მეტი უნდა ყოფილიყო დაპატიმრებული. აქ არის უკვე ნათელი. ამერიკის შეერთებული შტატები ცდილობს, რომ საქართველოში მოახდინოს რიგით მესამე სახელმწიფო გადატრიალება. ხალხი, რომლებიც კიდევ ერთხელ ვიმეორებ, თავად თავიანთი პრეზიდენტის წინაამდე, ყოფილი პრეზიდენტის წინაამდე, ტრამპის წინაამდე ესე მოქმედებენ, ჩვენ რამეს დაგვიდობენ ესენი? ამიტომ მე მგონი უკვე ნათელი არის, რომ 9 აპრილს უკვე გეგმა არის ესეთი, რომ თუ გამოუვათ მოახდინონ გადატრიალება, თუ გამოუვათ წავიდნენ ყველაფერზე და მათ ამაში მხარს დაუჭერს უკვე ამერიკის სახელმწიფო დეპარტამენტი. აი რას ფიქრობთ თქვენ, ბატონო ტრისტან, უკვე ნათელია ყველაფერი რაც ხდება ამ ქვეყანაში და ჩვენ ამას დიდი ხანია ვსაუბრობთ და მე მგონი უნდა შეიცვალოს რიტორიკა ხელისუფლების, რომ არავითარი დასავლეთი და არავითარი ამერიკისკენ, იმ ამერიკელებს აღარ უნდა, კაცო, იმ ყოფნაში ცხვენიაო ამ ქვეყანაში რომ ცხოვრობო, ტრამპმა თქვა, დაგვცინია ყველაო. ევროკავშირში ხალხი გამოდის, მილიონობით ადამიანი გამოდის იმ მაკრონის წინამდე. სად მივდივართ, სადა რომელ ევროპაში მივდივართ, მაინტერესებს? დებილი ბავშვები ვით რომ ლაპარაკობთ, ევროპისკენ რომელ ევროპისკენ მიდიხართ? აი გაუგებარია ეს ყველაფერი. ამერიკის შეერთებული შტატები დიდი ხანია ებჯვის საქართველოს ხელისუფლებას სხვადასხვა ფორმით და სხვადასხვა მიმართულებებით და სხვადასხვა გეგმებით. ახლა რაც ქართული ოცება მოვიდა ხელისუფლებაში თავიდან, ახლა როდესაც ქართულმა ოცემამ დაიწყო თავისი პოლიტიკური და თავისი ეკონომიკური მოღვაწეობა ქვეყანაში, უკვე ძალიან სწრაფად გამოჩნდა დამოკიდებულება ამერიკის შეერთებული შტატების, მით უმეტეს როდესაც ბაიდენი იქნა არჩეული პრეზიდენტად იმის შემდგომ, უკვე რეალურად ჩანდა უკვე თუ როგორ და რა მიმართულებით უკვე ფარულად ებძოდნენ საქართველოს ხელისუფლებას. ნუ ახლა ბრძოლის მეთოდები არსებობს მრავალი სახის და საერთოდ რევოლუციური გეგმების განხორციელების გეგმები არსებობს მრავალნაირი, ხო? თავიდან ისინი მოქმედებდნენ შენიღმულად და თავიდან ისინი სწორედ იმ გეგმებს, რომელი გეგმების საფუძველზეც უნდა ჩამოეგდოთ ხელისუფლება, ისინი
თითქოს არაფერს შუაში იყვნენ და ამას აკეთებდა საქართველოს მოსახლეობა, ამას აკეთებდა ქართველი ხალხი და ქართველი ხალხისთვის მიუღებელი იყო ქართული ოცნება და მიუღებელი იყო ის პოლიტიკური კურსი და ის პოლიტიკური გზები, რომელიც პოლიტიკური კურსსა დღემდე მოდის ქართული ოცნება და ამიტომ იყენებდა ამერიკის შეერთებული შტატები, ამიტომ იყო ამერიკის შეერთებული შტატების საელჩო აქტიურად უკვე ჩაბმული აქ და ეტაპობრივად ნახე ამ უმოკლეს ხანში ეტაპობრივად მათმა შექმნეს აი საყრდენი ძალა საქართველოსი არასამთავრობო და პოლიტიკური ორგანიზაციების ხელმძღვანელობით. მათმა დააფინანსეს და მათმა ჩამოაყალიბეს სხვადასხვა მეთოდებით, სხვადასხვა საშუალებებით და სხვადასხვა გეგმებით და მიხედვით ეს არასამთავრობო ორგანიზაციები ყველას დააკისა თავთავისი ფუნქციები და თითქოს ეს არასამთავრობო ორგანიზაციები იყვნენ უფლებადამცველი ორგანიზაციები, თითქოს ეს არასამთავრობო ორგანიზაციები იცავდნენ ქვეყნის ინტერესებს ამ ეკონომიკური კუთხით, იურიდიული კუთხით, სამართლებრივი კუთხით და სხვა დანარჩენი კუთხით, ხო? მაგრამ რეალურად ისინი მოქმედებდნენ და მოქმედებენ რევოლუციური სცენარების განვითარების გზით, ხო? აი ამ ესე იგი პროცესებს ანხორციელებს ამერიკის შეერთებული შტატები, მაგრამ ფარულად და ასე შენიღმულად რომ აღარ გამოუვიდა უკვე ამერიკის შეერთებული შტატების სპეცსამსახურებს, აღარ გამოუვიდა ამ კელი დეგნარს თავიანთი რევოლუციური გემების განხორციელება, უკვე ჩამოიხსეს ნიღაბი და დაიწყეს უკვე ღიად პირდაპირი ბრძოლა საქართველოს ხელისუფლების წინააღმდეგ. მაგრამ მეგობრებო, მარტო საქართველოს ხელისუფლება კი არ არის ამ წნეხში და მარტო საქართველოს ხელისუფლების თავზე კი არ დატრიალდება ეს უბედურება, რა უბედურებასაც დღეს და რა უბედურების გეგმებსაც დღეს სურვილი აქვს განახორციელოს ამერიკის შეერთებული შტატებმა. თვითონ საქართველო, თვითონ საქართველოს მოსახლეობა, ქართველი ხალხი განადგურდებით, იცოდეთ, ისეთი ბინძური გეგმებით, ისეთი ბინძური მეთოდებით მოქმედებენ, ისეთი ფარული აგენტურული ქსელები აქვთ გაბმული საქართველოში მათ. საშინელება არის მათი აგენტურა. ყველანი არიან ის არატრადიციული და ყველანი არიან ის ხალხმოძული ადამიანები, რომლებიც დღეს მოქმედებენ სწორედ საქართველოს ხელისუფლების ქართული ხალხის წინააღმდეგ. ეხლა მოსამართლეებზე, ბატონმა ნიკოლოზემ ახსენა, ხო, მურუსიძე და ისინი, ხო? თქვენ რა, სააკაშვილის ხელი, მე კარგად მახსოვს სააკაშვილის რეჟიმის დროს საქართველოსში რა მდგომარეობა იყო, როგორი უსამართლობა იყო, როგორი ესე გადაჭედილი იყო საპატიმროები, 300,000 პროპორციონალი, ამდენი მკვლელობები, ამდენი ესე იგი გატაცებები, ბიზნესმენების ავსეს შევიწროებები და სასამართლო იყო უმაღლეს მწვერვალზე. 2010 წელი იყო, როდესაც ბაიდენი ჩამოვიდა საქართველოში და მე კარგად მახსოვს, როდესაც ის გამოვიდა პარლამენტში და უწოდა საქართველოს ხელისუფლებას, საქართველოს პრეზიდენტს და ამ სისტემას დემოკრატიის შუქურა. აბა ნახეთ რა როგორი განსხვავება არის და მაშინდელ და დღევანდელ მოსამართლეებს შორის, ხო? და მაშინ შექმნის სიტუაციას და დღევანდელ შექმნის სიტუაციას შორის, ხო? ამიტომ მეც ვადასტურებ და გეუბნებით კიდევ, რა დღევანდელი ნაბიჯის გადაედგა დღეს ამერიკის შეერთებული შტატების მხრიდან, ეს არის წახალისება იმ რევოლუციონერების, წახალისება არის იმ ახალი რევოლუციური გეგმის, სადაც პირდაპირ უთხრა იმ ადამიანებს, იმ დაჯგუფებებს, რომელმა დაჯგუფებებმაც უნდა მოახდინონ საქართველოს ხელისუფლების დამხობა, მიდით ჩვენ აქავართ, მიდით ჩვენ გვერდში დაგიდგებით და დაგიცავთ ბოლომდე. აი ამას აკეთებს დღეს ამერიკის შეერთებული შტატების ბაიდენის ადმინისტრაცია, ამას აკეთებს დღეს ამერიკის შეერთებული შტატების სპეცსამსახურები, ამას აკეთებს დღეს ამერიკის შეერთებული შტატების ელჩი, ეს კატა, რომელიც აქ წყალში ჩაგდებულ კატას ოგავს, ეს ქალბატონი, ამას აკეთებენ იმიტომ, რომ როგორმე უკვე გეგმა, რომელიც გეგმას უკვე ღია ჩანს და რომელსაც ღიათ აანონსებენ, ისე და ღიათ პირდაპირ მოუწოდებენ საქართველოს მოსახლეობას და ღიათ პირდაპირ ამბობენ, რომ ჩვენ უნდა დავამხოთ ეს ხელისუფლება და თუ დავამხობთ ამ ხელისუფლებას და თუ კი ჩვენ ქართულოს იმას გავისტუმრეთ უკვე და ჩვენ მოვალ ხელისუფლების სათავეში, გაქნებათ კარგი და ბრწყინვალე ცხოვრება. ტყუილი ეს, იცოდეთ, საქართველოსი არის უკვე უახლოვებული გარყვინილობა, რომელიც გარყვინილობასაც კუტენის ამერიკის შეერთებული შტატები. საქართველოსი დღეს არის მოახლოვებული სწორედ ის შავი გზა, რომელიც სამზადას უნდა დააყენოს საქართველო ამერიკის შეერთებულმა შტატებმა. ამერიკის შეერთებულ შტატებს არც თავისუფალი სასამართლო ჭირდება, არც ეკონომიკურად ძლიერი საქართველო ჭირდება და ქართველი ხალხი მით უმეტეს მათ ჭირდებათ დამონებული, დაჩლუნებული და გამოთაყვანებული საქართველო ჭირდებათ. აი საით მიყავს დღეს ამერიკის შეერთებულ შტატებს თავისი ეს შემოტენილი, რა ქვია, რევოლუციური გზები, ხო? ამიტომ მე დიმაგ და მე ძალიან კარგად ხედავ ყველაფერს და საქართველოს მოსახლეობას ამას კარგად ხვდება ყველაფერს და ეს ეხლა 9 აპრილს მიწოდებული
топка, ромелис миацода, Америки шеретебулма штате багер, ам шапито хаберишвилс да, ам уцигнулс да, сето деградиребул адамия, сомельсац, верцар маудгения, рари политика да, рари сакатолос экономика да, рари политикули лавиребеби, холодам холод, ерти мизадия, магисеро, рогоме, сакатолос сиски дагварос, а эсет адамиенебс икенебен, чуэнс мусахлеовиц инаамдек, асет адамиенебс икенебен, чуэни куэкниц инаамдек, да амито марисо дгес эхла гамодица 9 апрельс, хомхедау туцеп моква, ганцхадеба, эб Хабешвилис, Шендук и Догамокопенес, Сваданчани агент Уребитаус, Татайцкая, Бенуга, Ганцхадеба, Бескатеба, Моцодеба, Сакатулос, Мусахалобис, Адми, Робц Храплис, Камоуи Донисени, Мегобреба, Храплис, Акту Залиам, Зракули, Гегма, Чапик Ребули, Марчи, Аргамоуи Дат, Марчи, Вермуахер Хеста, Вердагуарес, Сискли, Арари, Гамориц, Хульда, Арис, Амис, Амис, Заоба, и Матим Хридан, Даварон, Сискли, Мехлак, Аргадувам, Чинек, Халакси. Рогори дадут купе беби деярабиан. Тара дадут купе беби айсени. Исени арен гаридан шемосули радикалеби. Рогорц Украини дан. Исе схвакуек не бидан. Да мимо пан толиарен. Тбилисис схвада схвар районебши. Акт накиреби бинеби. Да эмза дебиен да арен да финансебулеби айсени. Имисатусон сакатвелоши Америки шертебулиш. Татебис мешеобит муактинан революция там хон хели суплеба. Амитом максималурат унавикот мобилизебули. Эхлад гэз марто. Шинага сакмета сами не сузеда, усамткуеви сам сагурзия, да хели суплю базе, ара, да моги да влюгает, чвен, сазу гадуе базе, но чаверто, да процессепши, рогор миро, ису бедуреба, а вицилот, рау бедуреба саз, дгэс, чвен, Америки, шертебулу, штатеби, ахос, сакателос, мусакалуебас, таузе, азо гав, сис, тавиан, тадамиен, нахер, демократи гул кёгана арису, Америка, рогор ар, демократи гул кёгана, рогор арис, родесат, Кушин, лагадац вот либо мейго, и вы любите отсием, там там и марте башта, три лагадац вот либо мота. Это сами демократы улько, она. Рогорарис, Америка, демократы улько, сахельцы, родосат, Гуантанамо, Гуантанамо, садац, сисурриан, пита-пита, ацамебе, патимребса, пита-пи, сеги, вашиха, патимреби, сашнин гумару ваши. Рогорарис, демократы улько, она, родосат, Иракси, концлагереби шехна, ман, да Иракис, мусахлеуба, пита-пи, ам концлагереби шеха, каат арада, сашнин гумару ваши хата. Это сами демократы улько, она, сарис, диктатура, да, диктатура, что не аркутиде, вам сакуэгна, штаб сакуэгна. Беда, эха, эфти раме, яру, чуэ, гуак, им куэганас на сакме, киде эртхэви меорет, мэмина кадрэби гаушуат, ромелит саэсэ экцэва, тавис президентс, ромесац, куэлазэ мэти шансы якс, ром дрэс боигос арчевнэби. Дональд Трамп, ромелит, ай, эсэ гирсэба шэ улах, эсмаз, шэ икуанэ, сасамартлоши, эртадэрти, наручникэби ардаудия, торэ, хуэлапэр, хэдэв, полицейлэбис, гарэмоцваши, Такавеба мухта миси, рамдени месаатит, арис шеноба, сасамартло шеноба, ткуэн хедаут, та амит ундатром айдзулон, эс адамияни чамоцилдес ам саарчевно рболас, ром тависи кандидатура мохснас. Ай эс ари, тан рогор циникурат, рогор эсэ ги агаца хилсеби шемула хвелат экцевиан маз, хедаут албат, да ай эс куэкана гуэунеба чуэн, эс куэкана гуэунеба. Ром, если ги турме, акунда, матро, турме, картуэл, хакс, кели деглан, ма, изганцхадеба гакета. Санкции би гамохатаус, Америкис, эрдгулебас, даехварос, картуэл хакс. Ту картуэли хакс, дахварева, гиндат, мокцилдит сайрту, да мокцилдит, ра. Да нуэреви, чуэ сакмеевши. Могвеци, чуэн уплеба, вицховрот, исе рогор чуэ гвинда. Вин мокса, ткуэн уплеба, ро, а гангуи садрот, вин савирчевд, вин гвеколеба, ра иктеба, ра гвинда, рато гвазизгеб, таос. Дгэс, ай киндэртхэвэ мэгорэб, сакартуэлэвши, эсэти анти-америкули, ганцхобилэвэби, ту ари, эсари мати дамсахурэба, мэгори, хо. Ай, расит ходит, эхла, ям процессэн. Ну, эсэги, Трампи смимат дацхэбули сакмэ, эсари классикури, сахэ Америкуис ормаги стандартэбиса. Пирвэлэ тарарис Трампи ямгуар скандалши гахуэвули, пирвэлэ скандали, ромэльц, президентовис дрос, Трампис мимар дайц хвэсихо ориятас трамэцэс, родэсац ман рали даздэс ром из кэрдзу саубарши имхопэбода Украинис президентан Зеленскистан, ромэсац мостхова Байденис шуилис, хампер Байденис мимарт сакмис аузразэ да гамодзебис дацхэбазэ. Меорэ Асеткат скандали их уродесят смаз брали до здесь, уриятас отцицели сексуянварс, капитолиум шеновашик анхоцелебули штурмис
организовавши, рад сарда дастурда, арт меори арда дастурда, импичменти сакит хиам Байден и шули смирда, не сами агер садгенили бралдеба. Фактура техла из раса цедаве боднен, порно варсклавис мимарт, эсбрали арда дастурда перикит саапелатчо са самартлов, гаамт куна эс порно варсклави. Трамп и Смимарт, Сеги, Арасори, информации Смитсо Девазеда, Асуц Таурия Таси, Долари Таджарима. Сеги, Сехла, Раси Сахалс, Мизнат, Трамп и Смимарт, Дацхагули. Пакти Аром, Трамп и Пакти Урат, Цина Саарчену, Маратонши, Усрепс, Ашкарат, Демократев. Симитору, Демократема, Пакти Урат, Америкис, Сахенцифов система чамошалес тлиянат. Америка дадга финансовый кризис синаши. Америка агебс позициебс ахлу агмосавлетши. Америка агебс позициебс шит еврокавширши. Амитом, эртадерти гамосавали рацарис бойцилон реалури конкуренти Трампис сахет. Исрац бралдеба цаухенес Трампс, эсари 34 бралдеба, акедан 4 бралдеба моэхсна да дарча циритада 34 бралдеба. Циритада тедаебиян финансур макинациебши. Ну, гамоидзиебс, албат, амсакмес Америки самартал дапсави органеби, чартулеби ариан ам гамоидзиебаши Нью-Йорки штати сасамартло, Америки сайдуло самсахури арис чартули, ФБРИС гансакутребули джгупия чартули асе амсакмес гамоидзиебаши да, чартули арис Бруклинис округис прокурори амсакмес гамоидзиебаши. Сакме чанишнули ари, Амацалис от декемберс. Сеги пида перемосмена дасребит, Трампис дасребит, гаймартеба от декемберс. Да имат сюконьептро, избрал дебеби, рад Трампса, цардгенили, ан, асеткот, дадастур деба, ан, гакарцхлеба. Маграм, Трампи арчер деба, тоес укой ман гушину, укой ругорцы чавида, тавис резиденция, шплордаши, маралагаши, укой маутсода Америке левсром, чартулихнен исини мис, асеткот, цинаундек дацхебули кампании, сацинаундеку акциепши, радганац, укой пакти урат Америкули система ишлеба, Рогос Трамп Маганацхада, Русети, Чинети, Ирани, Индуети, Алагебен, Соприо, Хелахал, Цесрикс, Андрос Америка, Арис, Цесрикисган, Гамотишулида, Титонки Агарадген, стандартев, Соприо стандартев, Пирикитес, Куэхневи, Мас Утгенен, Тави стандартев, да, Миро Копилихави, президенты Ямжамату, Эсар Мохтебау Маграм. Ну, албат, ну, зевидан, асеткват, хмертма укетеса тицис, садда, рогурда, ранайрат. Байден из Хельши, Америки, сатанистури режими, овершен тхуаши чамо вишле вес, туман миякция орета соца откицет сарчевнанде, ну, асеткват, батлоба унда уткрен упалцем, тору, фактура, Америка чамо шлилия, сазгуреби мо шлилия. Мигрантеби шемодиан Мексикадан ганукитхават. Ганукитхават хтеба наркотикули нитеребис реализация. Самарталма дакарга тависи сахе. Полицейлеби деморализебулеби ариан. Сабанко система чамошилия ехла. Сахарцепо рага. Сабчата кавширу даишала киде ори сами цельцади и структуреби мушаобда царматеби да. Сицхадеши агер Америкис структурами чамушли. Эхла, и цитраши, я сакме, пев сегуна, ро чинети, гахсот албат, ро чинети Америки шертебул штатептан, дамкаребда им уртиертобас, ромери цатридари гахтебо да имиси, ро исини русетист инамдек дайцребден мукмедебас. Ай, русет, эсеги, Европул да Америкул базарсу гачули, со эсо, русет зэвда. Мат, исини кивер пикробен роб. Европули да Америкули базарис гарда, ари асеве диди русули базари, ари асеве Индоетис, ари Азиис, Африкис куэкнебис базреби, да арис энергетика, ромелис арис асеве ყველაზე მნიშვნელოვანი ჩინეთისთვის, да тан тавад Америкаши цукве цецхли интеба.
Украинаში არაფერი არ გამოდით, ვერაფერს ვერ აკეთებენ. ჩინეთში ეს მაკრონი და ურსულა ფონ დერ ლაიერი გაემგზავრდნენ მოსალაპარაკებლად, იქნება ჭკუაზე მოვიყვანოთ სიძიპინიო, მაგრამ დიდი ამბით, დიდი ალბათობით ეს არ გამოუვათ, იმიტომ რომ ჩინეთის ხელისუფლებამ უკვე გააკეთა მზაობა განცხადება იმ მზაობასთან დაკავშირებით, რომელიც ითვალისწინებს რუსეთთან ურთიერთობებს. Да, Америка, რომელიც ფერადი რევოლუციების ექსპორტი განახორციელა უამრავ ქვეყანაში, ეს კარგად მოგეხსენებათ, იყო ძალიან ბევრი ქვეყანა, უკრაინა, საქართველო, ყირგიზეთი, არ ვიცი მე სერბეთი, უამრავი ქვეყანაში დაანთეს მათ ცეცხლი და საბოლოო ჯამში ისე ჩანს და ისე მიდის პროცესები, რომ აი ფერად რევოლუციას მიიღებენ ზუსტად თავიანთ ქვეყანაში. Ну а в самих Штатах становится все интереснее. После двух часов под арестом Трамп пошел в атаку. Громкие заявления во Флориде. По мнению экс-президента, страна катится в ад. Трампу, напомню, предъявили обвинение сразу по 34 пунктам. Подробности пикантные, но подоплека дела не криминальное, политическое. Как показывают опросы, в этом уверено большинство американцев, даже сторонники демократов. А их оппоненты из лагеря республиканцев задаются вопросом, почему же армия прокуроров вцепилась в Трампа, а Байдену все сходит с рук. Репортаж Георгия Алисашвили. Новый имидж Трампа. Обвиняемый кандидат в президенты. Выход под все тот же гимн всех его митингов «Боже, благослови Америку», но уже без привычной улыбки. Вместо танцующей походки – сдержанные аплодисменты. Строгие и собранные для публики, ведь он теперь жертва политически мотивированного преследования. Я никогда не думал, что что-то подобное может случиться в Америке. Никогда не думал. Единственное преступление, которое я совершил, я бесстрашно защищал нашу страну от тех, кто мечтает ее разрушить. Впервые за долгое время выступление Трампа показывали либеральные медиа. Но едва бывший президент начал критиковать нынешние власти, Вашингтон-Пост обрубили трансляцию. Наша экономика рушится, инфляция вышла из-под контроля. Россия объединилась с Китаем, представьте себе. Саудовская Аравия объединилась с Ираном. Китай, Россия, Иран и Северная Корея сформировали разрушительную коалицию. Этого никогда бы не было, если бы я был вашим президентом. Не случилось бы нападение России на Украину. Сколько жизней было бы спасено? Сейчас мы переключаемся с Дональда Трампа, потому что он перешел к своей обычной предвыборной речи. До Трампа лишь один глава США подвергался аресту. Полтора века назад президент Грант загремел в полицию за слишком быструю езду в своей карете. Но то был веселый исторический анекдот, а Трамп на скамье обвиняемых чернее тучи. Процесс превратил его в маленького человека, пишет репортер Нью-Йоркера. Видеосъемка в зале запрещена, и верить приходится на слово. Когда вошел бывший президент, в зале суда стало очень тихо. Зал был забит репортерами. Трамп хмурился. Он очень медленно дошел до столика защиты. Он молчал все время, до тех пор, пока судья не попросил его заявить, виновен ли он в перечисленных случаях подделки финансовых документов. И тогда президент сказал: невиновен. Фактура обвинения 34 однотипных пункта о фальсификации финансовых документов. Под юридическими услугами проводились выплаты, конечными получателями которых были далеко не юристы. Например, порноактриса Сторми Дэниелс, связь с которой Трамп долго отрицал, как и то, что платил ей за молчание. Вы знали о том, что Сторми Дэниелс заплатили 130 тысяч долларов? Нет. Кроме звезды фильмов для взрослых, видимо, за то же самое сопоставимую сумму получила модель Карен МакДугал. Также выплаты шли консьержу Трамп Тауэр Дину Саджудину, которого настоятельно попросили попридержать историю о неком внебрачном сыне Трампа. Схема, которой воспользовались его юристы в американских медиа, называется «Схвати и похорони». Трамп и его адвокат Коэн договорились с издателем таблоидов Пекером, что тот купит у консьержа и бывших подруг Трампа эксклюзивное право на публикацию воспоминаний об их связи, а опубликовать их не будет никогда. Менее чем за две недели до голосования Майкл Коуэн перевел 130 тысяч долларов адвокату Сторми Дэниелс, чтобы скрыть вредную для кандидата информацию от избирателей. Участие в такой схеме незаконно. Она нарушает избирательное право штата Нью-Йорк. Это преступление, совершенное по предварительному сговору для незаконного продвижения кандидата. Республиканцы тут же вспомнили, как крупнейшие либеральные СМИ и ведущие соцсети хором замалчивали историю с ноутбуком Хантера Байдена. Там ведь тоже все случилось перед выборами.
Не может ли то, что региональный прокурор обвиняет бывшего президента, создать прецедент, при котором уже Байден будет обвинен каким-нибудь прокурором? Это незавершенное дело, и я четко дала понять, что мы такие дела не комментируем. Судья не стал запрещать Трампу публично обсуждать процесс, но призвал воздержаться от агрессивных выпадов. Следующее заседание назначено на 4 декабря. Очевидно, решение суда стоит ждать уже в самый разгар предвыборной кампании. Георгий Лисашвили, Павел Нестеров, Наталья Лобанова, Первый канал, США. Эх, а ткен нахетрём рогор шуктеба эс марто чуэнс либерастул медиаши ари эс эти ара объектури гашукеба амулене бисада. Чём хэдавт ром ситуация ари схуагуарат. Ацкобили да эртираме пактияро чуэн родесат саубробт ром эс хелисуфлеба საქართველოს ხელისუფლებაზე მაქვს საუბარი. Არის გამოუვალ მდგომარეობაში მიმართულებით, რომ ყველა მხრიდან დარტყმები ხორციელდება ქვეყნის შიდა მტრებიდან დაწყებული, გარეშე მტრები დამთავრებული. ერთადერთი ხსნა დღეს საქართველოს აქვს რუსეთთან ურთიერთობის დამყარების. რუსეთთან ურთიერთობის გარეშე ეს ხელისუფლება განწირულია, იმიტომ რომ ჩვენ კარგად ვიცით, რომ ამერიკის შეერთებულ შტატებს უნდოდა თურქეთში ჩამოგდება ხელისუფლების, ყაზახეთში უნდოდა, ესე იგი, ჩამოგდება ასევე ბელარუსში, სირიაში, მაგრამ სწორედ რუსეთის გარკვეული ჩარევის შედეგად ვერ განხორციელდა ეს. და ამიტომ მე მგონი, რომ ეხლა მაინც რაღაცა უნდა გადაიდგას ნაბიჯი ამ მიმართულებით. ჯერ კიდევ არ არის, გვიან მეგობრებოდა, ჯერ კიდევ არ არის დაუშვათ ფაქტიურად ისე რადიკალურად საქმე, რომ რუსეთმა შენ რაღაცენა ზურგი შეგაქციოს და არ მიგიღოს, ხო? არის ეხლა კიდევ იმის შანსები და მით უმეტეს დღესო საქართველოს ხელისუფლება როგორმე გადადგას. ხედავ რო შენ უკვე ღიადგებდის ამერიკის შეერთებული შტატები და უყურებ რო ღიადგებდის შენ ევროკავშირი. მას რომლებსაც შენ მიიჩნევ სტრატეგიულ პარტნიორად. არ არიან ისინი შენი სტრატეგიული პარტნიორები. პირდაპირ დღეს მიზანმიმართულად ესენი არიან შენ წინააღმდეგ გამოლაშქრებული. პირდაპირ ისინი მიზანმიმართულად მილიონებს ხარჯავენ ჩვენ ქვეყანაში, რომ შენ ჩამოგაგდონ და ამიტომ ნუღა მიიჩნევ შენ ნუც ამერიკის შეერთებულ შტატებს და ნუც ევროკავშირის სტრატეგიულ პარტნიორებად. რადგან თქვენ არ მიაჩნიხართ იმათ არაფლად და აქედან გამომდინარე აქვთ მიღებული გადაწყვეტილება დაგამხონ. ამიტომ ერთადერთი გზა არის. არავინ არ გეუბნებათ იმას, რომ თქვენ რუსებს მუხლებში ჩაუვარდით და თქვენ რუსებს კლავ, ესე იგი, მის გავლენის ქვეშ მოექცეთ. არავინ, რა, ბელორუსია, თურქეთი, სირია და სხვა დანარჩენი ქვეყნები, რომლებსაც აქვთ მართაც როგორც დიპლომატიური, პოლიტიკური და ეკონომიკური ურთიერთობა, ისინი მონები არიან რუსეთის. გადადგით ეს ნაბიჯი და როგორმე რა უნდა რუსეთს ის შენგან უნდა გარანტიები. რუსეთს ის გარანტიები უნდა, რომელ გარანტიებსაც თავის დროზე თხოვდა ის ზელენსკის და ეუბნებოდა პირდაპირ, რომ ნუ დამიყენებ ცხვირს წინ ამერიკის შეერთებული შტატებისა და ნატოს ბაზებს, ნატოს რაკეტებს. ეს უნდა რუსებს. ამაზე არის დღეს აუცილებელი შეხვედრები. ამ საკითხთან დაკავშირებით არის დღეს აუცილებლად ნაბიჯები გადადგმული, გადასადგამი, რომ შენ გარანტიები მიცე რუსეთს, რომ შენ არ დაუყენებ საქართველოს ტერიტორიაზე ნატოს ბაზებს, არ განალაგებს ნატოს რაკეტებს და აქედა გამომდინარე მერწმუნეთ იმაში, რომ ყველაფერი დაბალანსდება და ყველაფერი დალაგდება. ეს ნაბიჯი გადადგით, თორემ მერე გვიან იქნება. გვიან იქნება და ისე მოგექცევიან თქვენ, რომ შეიძლება გაქცევას ვეღარ მოასწროთ საქართველოდან და ამიტომ ჯობს, რომ პირდაპირი დიალოგი დაიწყეთ და ნუ უყურებთ და ნუ რავის მითითებებს, ნუ ესე იგი თქვენ ითვალისწინებთ მით უმეტეს ამერიკის შეერთებული შტატებისას და ევროკავშირისას. ეხლა ამ ბოლო დროს, როდესაც უკვე რაღაც საკითხი წარმოიჭრა და უნდა და აღდგეს ფრენები, უცებ გამოხდა ეს საშინელება, ეს ქალი კელიდეგნარი და კივილ-წივილი ატეხარო, რას ქვია, როგორ შეიძლება რუსეთთან ფრენების აღდგენაო და ესო ხო პირდაპირ ქვეყნის იმას უტყავს სუვერენიტეტსო და ამით ეს შეურაცხყოფა აქვს. პირიქით, მეგობრებო, ესა უკეთესია, იმიტომ რომ ქვეყნის ეკონომიკა განვითარდება. რუსეთი უზარმაზარი ბაზარი. რუსეთის უზარმაზარ ბაზარს დღეს ესე ჩაბღაუჭებული არის თურქეთი, ერდოღანი. ჩამოვიდა ჩინეთის პრეზიდენტი, რომელმაც უკვე უზარმაზარ შეთანხმებას მიაღწია რუსეთის პრეზიდენტთან და ფაქტიურად რუსეთმა გაუხსნა ბაზარი დღეს ჩინეთს, ხო?
Когда амитом член вергавиге Россия сахле ратом викавер тавс виси гешения вицит виси гешениат та гадалахет эс шишида мерцнуот имаши туки ткен амшиш гадалахавт колапери чадгеба калапочи да даицება нормалу цхорება ам кваганаши ай ха ме ერთი რამე მინდა ვთქვა რომ საქართველოსი დასავლეთის აგენტურა ვერს როგონია რომ სააკაშვილის ხელისუფლების მოსვლის დროს ამოქმედა ძალიან ცდება დასავლეთის აგენტურა ამოქმედა შევარდნაძის ხელისუფლების დროს ეხა და ამის კონკრეტული დამადასტურებელი მტკიცებულებები მინდა წარმოგიდგინოთ მე თქვენ აი ეს პირტიტულა ზურაბ ჟვანია რომელიც რაღაცა მენტორული ტენით ჩლიფინებდა მწვანეთა პარტიის ერთ-ერთი ლიდერი როდესაც იყო აი რას ლაპარაკობდა ის ევროპაზე და რას ლაპარაკობდა საქართველოსზე და კავკასიაზე აი სანამ ის გახდებოდა საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარე და სანამ შეაღებდა პარლამენტის კარს ერთი აი მოისმინოთ და მერე მოისმინოთ მისი სხვა პოზიცია ხადია რომ საქართველო არ არის აზია მაგრამ საქართველო არ არის არც ევროპა არც ის არის ნაწილი აი უნიკალური საოცრად მრავალფეროვანი და თავისთავადი სამყაროს რასაც კავკასია ეწოდება და სწორედ აი ამ მოძრაობის წამოწყება გულისხმობს აი ამ ორიენტაციის გაბატონებას საქართველოში რომ ჩვენ დაუბრუნდეთ იმ ტრადიციულ ღირებულებებს რომელიც ჰქონდათ ჩვენ წინაპრებს ჩვენ დავიკავოთ ჩვენი ბუნებრივი ადგილი მსოფლიო ხალხთა თანასაზოგადოების სისტემაში აი ეს პრობლემა რა თქმა უნდა კულტურული თვითმყოფადობის ეროვნული თვითმყოფადობის შენარჩუნებისა ალბათ ერთ-ერთ პირველ ადგილზე დგას თანამედროვე მსოფლიოში ჩვენ დღეს იმდენად ვართ ჩართული არსებითად ხელჩართულ ბრძოლაში ფიზიკური გადარჩენისათვის რომ ამ ასპექტებს ჯერჯერობით ყურადღებას არ ვაქცევთ მაგრამ ეს არის ძალიან სახიფათო მდგომარეობა ჩვენ ეხა ასე მეგონა მერაბ კოსტავა ლაპარაკობდა რა ნახეთ რას ლაპარაკობ ჩვენო რა ევროპაო ჩვენო ჩვენი თვითყოფადობა უნდა დავიცვათო ჩვენი ეროვნული ინტერესები უნდა დავიცვათო ევროპა სხვა არისო ანუ ის რასაც ჩვენ ლაპარაკობთ იმას ლაპარაკობდა ზურაბ ჟვანია სანამ გახდებოდა დასავლეთის აგენტურის თვალთახედვის ქვეშ და სანამ მას ჩაურიცხავდნენ საკმაოდ ბევრ დოლარებს და შეცვლიდა ის პოზიცია და მერე როდესაც ეს უკვე მან მიიღო პოზიციები რადიკალურად ესე იგი 180 გრადუსით შეცვალა პოზიცია და უკვე რა პოზიცია დააფიქსირა როდესაც გამოვიდა ევროსაბჭოში We are so happy and proud that my generation our generation was privileged to announce in the hemicycle this very simple words მე ვარ ქართველი და მაშასადამე ვარ ევროპელი I am Georgian and therefore I am European დიახ მეგობრებო აი მე ვარ ქართველი და როგორ ლაპარაკობდა სანამ იყო არაპარლამენტარი და სანამ შეაღებდა ამ ევროსტრუქტურების კარებს თქვენ ნახეთ რომ ჩვენ ჩვენი თვითყოფადი გვაქვს და არავითარი ევროპაო აი ეს არის ორმაგი სტანდარტი თუ ხარ შენ გავლენის აგენტი თუ ხარ დასავლეთის და ამერიკის აგენტი და ფულები გაქვთ ფულებით ხარ ავსებული მაშინ შენთვის ფეხებზე დასაკიდებელია ის რაც თქვი ადრე რადიკალურად შეცვლილი პოზიცია აქვს ხო იმას რა ქვია ჟვანია და ესე შეიცვალა პოლიტიკური სპექტრი საქართველოში ის ხალხი ვინც ლაპარაკობდა სხვა რამეს დღეს ლაპარაკობს სხვა რამეს იმიტომ რომ ძალიან ესეთი თფილია ეთყობა დოლარებით სავსე რო გაქვს ესე იგი ჯიბეები და ეხლა ყოველას უკვე დღეს ხო აი მიიღეს გადაწყვეტილება რომ სანქცირებასთან დაკავშირებით ეხლა უკვე თითეული ბიზნესმენი თითეული ხელისუფლებაში მყოფი ადამიანი რომელსაც უცხოეთში აქვს ანგარიშები გახსნილი უკვე იმას იფიქრებს მე რო წავიდი ამერიკის წინაამდე ეს ჩემი ფული იქნება ჩალად ქცეული გესმით? ამიტომ უკვე მძევლები ხდებიან ამ სიტუაციის და დღეს ჩვენ გვჭირდება ცოტა სხვაგვარი გადაწყვეტილებების მიღება. უკვე შენი ქვეყანა როდესაც დგას სასწორზე და შენი პირადი კეთილდღეობა ქვეყანას არ უნდა უღალატო. აი შევარდნაძეს მაგალითად ხშირად ეუბნებიან იმის შესახებ რომ აი შევარდნაძემ კი ნამდვილად გაყიდა ხელისუფლება და გადააბარა. მაგრამ მოდი ერთი რამე ვთქვათ, მაშინ ამასაც გარკვეულწილად თუ შეიძლება ახსნა კონდეს ამ გადაბარებას, ქონდა თავის საფუძველი და რაში. მაშინ რუსეთი და ამერიკა იყო ერთიანი.
ერთნი იყვნენ. Ანუ მთლიანად ერთი და იგივე პოზიცია ჰქონდათ, იმიტომ რომ რუსეთს განაგებდა ამერიკის შეერთებული შტატები. ბორის ელცინი მიდიოდა იქ სენატში და ლაპარაკობდა ბოჟი ხრანი ამერიკულ. ამას ამბობდა რუსეთს და დღეს ცოტა სხვაგვარი სიტუაცია. დღეს დატაკებულია ერთმანეთს ამერიკა და რუსეთი და თუ შევარდნაძეს ფიქრობდა რომ რა აზრი აქვს ეხლა მე წავიდე ამ წინააღმდეგ, იმიტომ რომ მაინც ერთნი არიან რუსეთის და ამერიკა და ვის წინააღმდეგ წავიდეო, ეხლა დღეს ცოტა სხვაგვარი სიტუაცია. საქართველოს ხელისუფლებას აქვს შანსი რომ რუსეთთან ურთიერთობების შედეგად არა მარტო ის რომ ჩვენ ხელისუფლება გადაირჩინონ, ამით ქვეყანა გადაარჩინონ და ტერიტორიულ მთლიანობა აღადგინონ. ანუ დღეს არის სასწორზე, ან უნდა ავირჩიოთ რუსეთი და საქართველოს გადარჩენა და ტერიტორიული მთლიანობის აღდგენა, ან უნდა ავირჩიოთ ამერიკის შეერთებული შტატები, ერის გაღწნა, სოდომია, ეკლესიების რბევა, მღვდლების გამოყრა, საქართველოში გაღწნობის პროპაგანდა, დაქუცმაცება საქართველოს და რომელი გზა უნდა ავირჩიოთ, უკვე ნათელი არის. და რომელი არჩევანიც უკვე ძალიან იოლია. ამიტომ უნდა აირჩიოთ ეს გზა. ეხლა აი ამ წუთებში ბელარუსის პრეზიდენტი ჩაფრინდა მოსკოვში პუტინთან შესახვედრად. როგორც ჩინეთთან გაფორმდა უდიდესი ხელშეკრულება რუსეთის პრეზიდენტისა, ასევე ფორმდება, კარგად მოგეხსენებათ, საკავშირო ქვეყნებია, საკავშირო სახელმწიფოა ორი, ბელარუსია და რუსეთი არის ერთ საკავშირო სახელმწიფოდ და იქ უკვე იგეგმება სხვა რაღაც ღონისძიებები. Раньше было час 10, сейчас уже час. Сокращаем расстояние. Чего хедавт, ром сам ძალიან მნიშვნელოვანი ვიზიტი არის და აქ ძალიან ბევრ ხელშეკრულებას მოეწერება ხელი და ამიტომ ჩვენ უნდა გადავწყვიტოთ თუ ჩინეთის ხელისუფალი მიდის მოსკოვში, თუ ინდოეთი მიდის, თუ ირანი მიდის რუსეთში, თუ აფრიკის ქვეყნები მიდის, ჩვენ სად მივდივართ, მაინტერესებს. ჩვენ რომელ ფლანგზე მივდივართ? აი რომელ ფლანგზე? ამ ბოდიში და გარყვნილი და სოდომისტი ამერიკის შეერთებული შტატების ორბიტაზე კაცი, რომელიც ღუპავს თავად ამერიკას, ხვალდა ზეკ ამერიკაში დაიწყება სამოქალაქო დაპირისპირება, რომელიც შეიძლება ომშიც გადაიზარდოს. და ეს ქვეყანა, რომელიც საკუთარ პრეზიდენტს აპატიმრებს, რომელიც საკუთარი ქვეყნის ლიდერის, ყოფილი ლიდერის მიმართ ასეთ ღონისძიებებს ატარებს, რა წარმოგიდგენია ჩვენს მიმართ რა იქნება? ჩვენ გვიყურს კიდე რომ აქ მოსამართლებზე ზეწოლა არის? აი დამეთახმებით, ბატონო დავით, რომ ჩვენ უკვე უნდა ხელისუფლებამ დროზე თუ არ გადადგა ნაბიჯი ამ რუსეთთან დაკავშირებით, ხვალდაზე შეიძლება გვიანი იყოს. რა თქმა უნდა, მე აღარ ამ სტუდიიდან უკვე მერამდენეთ მოუწოდებ ხელისუფლებას, რომ აღარ შეიძლება ორ სკამზე ჯდომა. ან იქი თანაკე წყალგამყოფი ხაზი უნდა გაივლოს საქართველოსა და ამერიკას და საქართველოს და რუსეთ შორის. რუსეთი გეუბნება, გააფორმეთ ხელშეკრულება თავდაუსხმელობის შეერაღებული ძალების გამოუყენებლობის შესახებ აფხაზეთისა და ცხინვალის მიმართ. უარს ვამბობთ, რატო, რით ვაპირებთ? ამერიკის იმედად ვაპირებთ ისე ცხინვალის და სამაჩაბლოს და აფხაზეთის დაბრუნებას? რატო არ ვაცებთ ხელს? რატო არ მივდივართ ამ ხელშეკრულების ხელმოწერაზე? ეს ხო არის გარანტია საქართველოსთვის აფხაზეთის და ოსეთის დაბრუნების დასაახლებლად გადადგმული ნაბიჯი? მაგრამ არა. სულ ახლახანს ფინეთი გახდა ნატოს წევრი ქვეყანა. უკვე მოხდა მისი რატიფიცირება, მოახდინეს მისი რატიფიცირება და ფინეთი არის ნატოს წევრი. ამით რუსეთსა და ნატოს შორის გაიზარდა საზღვარი 1345 კილომეტრით. ეხლა რუსეთი იძულებულია დამატებით შექმნას ორი საარმიო კორპუსი, რათა შესაბამისი შეერაღებული ძალები განალაგოს ფინეთის საზღვრის გასწვრივ. საქართველოსა და რუსეთ შორის არის 1000 კილომეტრი სასაზღვრო ზოლი. ესე იგი, ეხლა ჩვენ ამ რუსეთთან ურთიერთობის დალაგების გარეშე
ვტოვებთ შთაბეჭდილებას, რომ ჩვენ ისევ გვინდა, რომ ამერიკა იყოს დარჩენილი საქართველოში და ამერიკა იყოს, ასე ვთქვათ, ტერიტორიის. დაგიბრუნდებით, ბატონო დავით, ეხლა ჩვენ ჩართვით ყავს სტუმარი და ჩვენ დრო გვაქვს და გააგრძელებთ თქვენ საუბარს. ანალიტიკოსი ქალბატონი მაია ნიკოლეიშვილი ყავს ჩართვით დღეს სტუმრად. მოგესალმებით ქალბატონო მაია. მოგესალმებით ბატონო ნიკოლოს, მადლობთ მოწვევისთვის. მოკლედ, ძალიან ესეთი ცხელ-ცხელი ამბები არის, ალბათ თქვენს გაეცანით, რომ ესე იგი მოსამართლეებზე დაიდო სანქცია, რითაც აღფრთოვანებულმა კელი დეგდანმა თქვა, რომ ეს სანქციები გამოხატავს ამერიკის ერთგულებას დაეხმაროს ქართველ ხალხსო. მერე გამოვიდა ეს ლიდერი ნაცმოძრაობის ხაბეიშვილი და თქვა, რომ ეს ნაბიჯი არის ქართველი ხალხისთვის დახმარების კიდე ერთი გაწევის, აღფრთოვანებული არის ეს ლიბერალური მედია და ეს ყველაფერი კეთდება 4 დღით ადრე, 9 აპრილამდე იმ აქციამდე. ანუ ესე იგი, რაქნას მეტი ამ ამერიკის შეერთებული შტატებმა? ერთი გრიშა ონიანის სიტყვები მახსენდება პატრიშ უბლაძეს, რო უთხრა: რა ვქნა, ხო არ გიხმარ ბოლო-ბოლო და რაქნას ამ ამერიკის შეერთებულმა შტატებმა? ესე იგი, თვითონ ხო არ ჩამოვადა, ხო არ ჩამოაგდებს სამ ხელისუფლებას და მეტი რა გააკეთოს? კანონი გაგვაწვევინეს, ის კანონი, ეს მოსამართლეების დასანქცირება მოახდინეს, ესე იგი, სახალხო დამცველი აგვარჩევინეს, ის რომელიც ჩვენ არ გვინდოდა, პრეზიდენტი ბოდიშ და მოისყიდეს. ეხლა კელიდეგდანთან კიდე ყოფილი მოქმედი მოსამართლეები უყვნენ და აი ამაზე მეტი თვალსაჩინო რა არის, რომ ფაქტია, რომ როდესაც ჩვენ ვსაუბრობთ, რომ ამერიკა უკვე უშუალოდ არის ჩართული ამ პროცესებში, უკვე ეს უკვე ნათელი არ არის, ქალბატონო მაია. ბატონო ნიკოლოს, ეცეთ, ხო თქვი კიდეც ერთგან და გავიმეორებ. ესე იგი, ძალიან მე ვთვლი, რომ ჩემი ცხოვრება ძალიან საინტერესოა, მადლობა უფალს, მაგრამ ამ განსაკუთრებით პოლიტიკურ ნაწილს საინტერესო რა არის, ეცეთ, ცხოვრების პირველი ნახევარი სუ კომუნიზმში შევდიოდით. და სულ ეს ქონდა, რომ აი ჩვენ კომუნიზმში რო შევალდა, ჩვენ ეს ყველაფერი უნდა გავაკეთოთ, რომ კომუნიზმში შევიდეთ და ნუ რა იყო ცეთა, მაშინ ვიცინოდით ამაზე. ოღონდ თვითონ მაღალჩინოსნები, პარტიული ფუნქციონერები, ისინიც იცინოდნენ. ამით ვიყავით ბედნიერები, რა ხა ბერიას პერიოდი მე არ ვიცი, ბუნებრივია. მაგრამ ამაზე ვიცინოდით ძალიან სერიოზულად. ოღონდ რა ერთით მანტრასავით ვიმეორებდით, რომ ხო აი კომუნიზმში რო შევიდეთ და 25 ყრილობის ჭრილში და ნუ რაღაც ისულელეებზე და შეთანხმებული ვიყავით ყველა, რომ ეს იყო სისულელე, არავით არ ვიჯერებდით, ანუ ამ სისულელეში შესულები არ ვიყავით რა, ყველას გვეცინებოდა, მაგრამ ვიმეორებდით ამას ახლა, ნუ აი არ ვიცი რა რატო, ალბათ ამ ორი ბანაკის დაპირისპირებისთვის. მეორე ნახევარი ცხოვრების წარმოიდგინეთ, ეხლა სულ ევროკავშირი და ნატოში შევდივართ და აი სახში ბავშვს რო ეტყვია, ხო იცით, აი დილით პირს თუ არ დაიბან ევროკავშირში და ნატოში არ შეხვალ, მაგრამ საინტერესო რა არის, იცით, რომ ნაწილს გვეცინება ამაზე და იმათ რო არ ეცინებათ, მე ეს გამკურვებია რა, ძალიან მიკვირს რა, ამაზე თვითონ არ ეცინებათ რა. თუნდაც იგივე ნახა დღეს სტოლტენბერგს უთმინე, რომ თურმე საქართველოს სტრატეგიულად ძალიან მნიშვნელოვანი ყოფილა რა, მართლა გავიგეთ, არა ვერ ხვდებოდით, არ ვიცოდი და კი, მაგრამ თუ ასე აინტერესებთ, რას მასავით პატარა ბავშვებივით, აი ეხლა ესა ბასეინში წყალს ჩაგისხავთ, სუფთა ეგ არის რა, ხო განვით, ეხლა ეს ნატო ევროატლანტიკური სტრუქტურები ოცნებად იქცა და ლამის ოცნება არის, კომუნიზმი შეცვალა ამან. არც ერთის მჯეროდა, ამისაც რა თქმა უნდა არ მჯერადა. ეხლა უკვე მე ევროსკეპტიკოსი არ ვიყავი, განსხვავებით ნატოსგან, ნატოსკეპტიკოსი ყოველთვის ვიყავი, მაგრამ ეხლა უკვე ევროსკეპტიკოსიც გავხდი, იმიტომ რომ იმდენ სისულელეს ვხედავ, იმდენ სისულელეს, თან რა არის, ძით რომ არ ეცინებათ და ქართულ საზოგადოებაში გარკვეულ ნაწილს მართლა ჯერა ეს, აი განსხვავება ჩვენსა და აი დღევანდელსა და საბჭოთა საზოგადოებას შორის ის არის, რომ ماشي ბევრად საღათ უყურებდი ამ სისულელეს, სისულელეზე იცინოდი, იმეორებდი, მაგრამ იცინოდი რა, იცოდი რომ სისულ. ეხლა მართლა სერიოზულად აღიქოს ბევრი ადამიანი. აი ეხლა უყურე ქალბატონო მაია, თქვენ ეხლა გარდა იმისა, რომ ანალიტიკოსი ბრძანდებით, ახართ სასამართლო ექსპერტი და ჩვენ პროცესებზე გვიწევს გამოცდა თქვენი ექსპერტიზა და ეხლა უყურე თქვენ რა ხდება. ეხლა შეიძლება ვიღაცას რა თქმა უნდა არ მოსწონს შინცალაძე, მურუსიძე, გასაგებია იმ ძველი საქმეებიდან გამომდინარე, მესმის, მაგრამ უყურეთ რა ხდება. ეხლა რა შეუნებიან ესეთი მოსამართლეებს?
თუ თქვენ რაღაცა არ მიიღებთ ისეთ გადაწყვეტილებებს, ხვალ თქვენს დასანქცირდებით იმ ჩხიკვაძის არ იყოს გვარამიას გადაწყვეტილება რომ გამოიტანა და რომ არ შეუშვეს ამერიკაში. ეს უკვე ამოტრიალებაა მთელი სახელმწიფო ინსტიტუციის. ეხა სასამართლო დგას ყველაზე მაღლა. ხვალ და ზიგ შეიძლება თქვენს კარგად იცით ამ სასამართლო სისტემაშიც არის ჩანერგილები როგორც ყველგან. გამოვიდეს რამდენიმე მოსამართლე და თქვა არ გვინდა ჩვენ და დაიწყონ ეგრეთ წოდებული შეთქმულება. ეხა და თან უკვე გააკეთეს განცხადება რომ აი ჩვენ უკვე ამითი ხაბეიშვილმა თქვა რომ ისინიც უნდა გამოუშვათ იმიტომ რომ ამ სასამართლოს გადაწყვეტილებებით უკვე ხო ხედავთ უკანონო შეიძლება იყოს და ანუ ეს გადაწყვეტილებას გავრცელებს ყველაზე. დიახ. ანუ ეხა რამდენიმე წუთით ხაბატონო დიახ. ანუ რას ვლაპარაკოთ ხაბატონო მაგრამ უკვე ეს ამ დარტყმის შედეგად თითეული მოსამართლე იქნება მანდრაში უკვე და ხელისუფლებამ რაღაცა უნდა გადაწყვეტილება მიიღოს იმიტომ რომ ეხა სასამართლოზე შეტევა პარლამენტზე შეტევა ეხა მართლა და მართლა ბოლო ხო არ უნდა გამოვიდეს ბაიდანი და თქვას რომ წადით ხელისუფლებიდან აი უკვე რაღა დარჩა პრინციპში რაღა დარჩა აი აღარაფერიც აღარ დარჩა რომ აი უკვე მაგასაც იტყვის ხო ნიკოლოს რა შესაძ მე იცით ეხა ამერიკაზე ეხა მე ვგანდათ ვიზას რომ ვერ მივიღებ მაგაში დარწმუნებული ვარ დიდი ხანია ოღონდ არავითარი სურვილი არა მაგ სანახავე ვნახე და ჩემი დასკვნები გავაკეთე რა თქმა უნდა ნანახი მაქვს ის რაც ანახავი იყო ხა რო გითხრათ რომ ეს მოსამართლეები თავს მოიკლავენ ამაზე ნამდვილად არა დარწმუნებული ვარ მაგრამ თვითონ ფაქტი იცით ერთი ის რასაც თქვენ ბძანებთ აბსოლუტურად გეთანხმებით მაგრამ შეხედეთ ყველა მხრიდან შემოტევა ერთი სააკაშოზე გადის თურმე ევროკავშირის გზა მეორე ეხლა ეს პატარა ბიჭი ლაზა ბიჭი რა კაცია 21 წლის კაცია უკვე ხო რო კითხო კაცია მე მგონი 21 წლის ადამიანი წარმოიდგინეთ უცებ დამნაშავე რომელმაც თუ ის მართლა დამნაშავეა და თუ მართლა მან მოახდინა და ცოტხალ ადამიანს ესროლა პოლიციელს ესროლა მის მოლოტოვის კოქტეილი ანუ სასიკვდილოდ გაიმეტა არა ნუ რაღია ლაპარაკი და უცებ გმირად გიცხადებენ ეს რა არის ცით აი ჩემი აზრით უკვე ეს ლიბერალური ფაშიზმი შესული აი აგონია არის ჩვენ ხედავთ აგონიას ისე როგორც საბჭოთა კავშირის აგონია მე ძალიან კარგად მახსოვს რა საბჭოთა კავშირის აგონია როგორი იყო. იგივეა, ჩვენთან რო ხდებოდეს მარტო, ეს არის იცით ლიბერალური ფაშიზმი შერწყმული ზოგადად ამ ადამიანების აი მართლობის, ახლა დღეს ბაიდენის მართლობა, ეს არის სუბთანეო კოლონიალური ფსიქოლოგია და მათ რატომღაც გონიათ, რომ თუ ამერიკაში არ შევედი, უბედური ვიქნები და გადამწვარა ერთ დღეს ხო, სულ არ მადარდებს. აი უმეტესობა ჩვენ გვეცინება მათ პრიმიტიულ მიდგომაზე, რომ მათ გონიათ, რომ ამერიკაში შესვლა ეს არის რაღაცა ჯილდო. აი ხვდებით რამდენად შეზღუდული ადამიანები არიან. ოღონდ მართლა ვამბობ, სრულიად სერიოზულად ვამბობ. რამდენად შეზღუდულები არიან, რომ გონიათ. მეორე ვიხსენებ კაცო გრიშავონიას, ხო იცით? იქ კატრინა და ის რომ იყო რაღაცა ქალის სახელები ქვია იმ ქარიშლებს და რო უთხრეს რომ კაცო შვილები როგორ აკავსო, იქაო ესეთი ქარიშლებია რამე საფთხეთო. საფთხე არისო რაღაცა სიცოცხლისო და რაღაც ჯო ოღონდ ამერიკას რაღაცა დედა ეტირესო და ჩემი შვილებს არ ისაო რა ქვია თავში თქო არ უყლიაო და ესე იგი ასეთი ბოროტების იმპერია როგორ არის რა ამდენი ქვეყნის ლიდერი გაანადგურეს ჩამოაღჩვეს სადამ ხუსეინი კადაფი როგორ მოკლეს მილოშევიჩი რა უქნეს ესე იგი სადაც შევიდნენ და ესე სასაცილოთაც ეხა თქვენ კი გეცინებათ მაგრამ არ არის საქმე რატო არა ეს ინტერესი იმიტომ რომ ეხა უყურეთ თქვენ ამათ ნებისმიერ მომენტში ხა თურქეთში აკეთებენ გადაწყვეტილებას რეალების ძვრადებას და საქართველოს რა არის მაგათთვის ხო? ისრაელს რა გაუკეთეს სასამართლო რეფორმაზე ისრაელი, რომელიც ჩვენზე ბევრად ძლიერი და ბევრად უფრო შემდგარი ქვეყანაა, ხო? შედარება არ არის, ხო? ჩვენსა და ისრაელის ცხოვრების დონეს შორის, ხო? ხო ხედავთ რა მხელა დაპირისპირებამდე მივიდა და ფაქტიურად ნეთანიაჰუს ფაქტიურად კი დაამაუწეს თავიდან ბოლომდე ყველაფერი. აი ჩვენ ახო ამას უყურეთ არა? კი ბატონო, და თქვენ როგორ ფიქრობთ, აი რა უნდა გააკეთოს ახლა ხელისუფლებამ, რომ დაიცვას მთელი ინსტიტუციები, იმიტომ რომ საქართველოს ხელისუფლება ახლა ხელისუფლება არის იმ მოსამართლეებისთვისაც, ხელისუფლება არის თითეული იმ პროკურორისთვის, პოლიციელისთვის. ახლა უყურეთ რა ბინძური რაღაცა იგეგმება, რომ ამათი აკია, ამათი მიზანი რა არის, რომ სახელმწიფო ინსტიტუციები ჩამოშალონ. როდესაც ადამიანს გმირად რაცხავენ,
ამ ადამიანს გმირად რაც ხამენ, რომელიც პოლიციელებს ესროდა მოლოტოვის კოქტეილებს, ხო? უკვე ნათელია რასთან გვაქვს საქმე, რომ იმ მოლოტოვის კოქტეილების უკანაც ამერიკის შეერთებული შტატები იდგა, ხო? და რაღაცა ხელისუფლებამ, აი ხა დღეს მაგალითად ლუკაშენკო ჩავიდა იმაში მოსკოვში. მე მგონი უკვე დრო არის, რომ ხელისუფლებამ დაიწყოს რუსეთთან ურთიერთობები, თორე ჩვენ ნახეთ, რომ რაუ ასადი, იგივე ერდოღანი, იგივე ლუკაშენკო, იგივე ყაზახეთის პრეზიდენტი დღეს უკვე უკვე ჩამოკიდე ბული იქნებოდა რომ არა რუსეთი და ეხლა სხვა გზა არ გვაქვს ეხლა და ბოლო-ბოლო უნდა გამოვიდეს ეს ხელისუფლება და თქვა ხალხო რა გინდათ გვინდოდა ამ ევროპისკენ გვინდოდა ნატოსკენ მაგრამ ამა თურქეთ საქართველოს უბედურება და აღარ არის უკვე მეტი მოთმენის და აი აბსოლუტურად გეთანხმები ვადიმ ნიკოლოს აი კონკრეტულად მე ევრო სკეპტიკოსი კი არა პირიქით ძალიანაც ძალიან მომწონდა მაგრამ უკვე რა არის ეს ამათი ფსიქოლოგია ხდებით რომ სრულიად განსხვავებულია ესენი არ გვიყურებენ ჩვენ სრულფასოვან ადამიანებად ესენი მხოლოდ ინსტრუმენტებად აღგვიქვავენ იცით ეს სახელმწიფოებად ჩვენ თანაბარ უფლებიან სახელმწიფო თანასწორ სახელმწიფოებად ჩვენ ისინი არ აღგვიქვავენ და ჩვენ რა მოგწონდა რომ პატარა ქვეყანაც რომ ვიყო მე ჩემი ხმის უფლება მაქვს მე ჩემი უფლებები მაქვს ხო ეს იყო მთავარი ევროპულ ღირებულებებში დღეს რა გამოდის რომ ინსტრუმენტი ხარ რომელსაც როცა უნდა ამითი როგორც სხვა უნდა ბარად გამოგიყენებენ, როცა უნდა ცეცხლად გამოგიყენებენ, ხო? არანაირი პატივისცემა შენ მათვალში არ აგაკ და ეს ყველაფერი არის ნეოკოლონიალიზმი, აი ეს ფსიქოლოგია არის. მათ ანგლოსაქსებს განსაკუთრებით ამას ვერავინ ვერ მოურეცხავს. ეს მათი არის. უბრალოდ ჩვენ უნდა გავიკოთ ეს ყველაფერი და იცით ალბათ რეფერენდუმი პირდაპირ დიალოგზე წასვლა, ჩვენ ვიცით რაც იქნება. დღეს ელოდებიან 14 მაისს ერდოღანის არჩევნებს და ძალიან ცუდი პერსპექტივა თუ იშიარყიეს. თუ შეერყეს ჩვენ ძალიან ცუდი პერსპექტივა გვექნება მაგრამ რა არის ეს ამავე დროს რუსეთი თავის დოქტრინაში ფაქტიურად დღეს ღიათ აცხადებს რომ ჩემ საზღვარზე არსებული ყველა სახელმწიფო მე არ დაუშვებ ტრული სახელმწიფო არსებობასო ხო ეს მეორე მხრიდან ეს არის მაგრამ ჩვენ ამათ გაწირულები ვყავართ დასავლეთს გაწირულები ვყავართ ჩვენი ყველაზე კარგი გამოსავალი იქნება ერთი არის რა თქმა უნდა შეკრება და მივესალმები რომ ადამიანების შეკრება ძალიან კარგი იქნება ამით ჩვენ დავაფიქსირებთ ერთმანეთ პირველ რიგში მაგრამ მეორე იცით ალბათ ეს ქაღალდზე უნდა გადავიდეს და რეფერენდუმის მსგავსი რაღაც უნდა მოხდეს და კონსტიტუციაში ის სახიფათო ჩანაწერი რამაც ფორმალურად პრაქტიკულად დაღუპა უკრაინა და დააქცია ბოლომდე ხო მაგის კონტრანასტუპის არ გაიშვა რან კონტრასტუპი ფული კეთდება. მე დარწმუნებული ვარ, რომ უკრაინაში რა ფული შედის, იმაში ზიან, იმის წილში ზიან ზუსტად ჩვენი აი ეს უკრონაცები რა. დარწმუნებული ვარ, რომ ის ფული მარტო უკრაინის არ არის, ჩვენთანაც ის ფული შემოდის და იმიტომ არის ესეთი გამძაფრებული ყველაფერი რა. ეს უკვე ბოლო, იცით, ამის იქეთ აღარაფერი აღარ არის რა, სასამართლოს ის ყველაფერში ერევია. აბსოლუტურად კოლონიად განგიხილავენ და შენ უნდა გააკეთო ის რაც მათ უნდათ. ერდოღანმა პირდაპირ უთხრა, რომ ელჩი ჩემ კაბინეტში ვერ შემოვაო, ნეტანიაჰუ პირდაპირ უპასუხა, აჰა, უნგრეთ ხედავთ როგორც ექცევა, მაგრამ ნუ სხვა გზა ჩვენ არ აქვს. ესე იგი ჩვენ ნახეს დაბალიღობე. თურქეთში ამერიკის ეს თურქეთში ამერიკისაც კარი მიუკეტეს, იმიტომ რომ იქ დაიწყო ოპოზიციის ლიდერთან იქ კურკური. მერე დავინახეთ, რომ ბელორუსია საერთოდ ამერიკისაც დაკეტა. დავინახეთ, რომ ასევე რა გადაწყვეტილება მიიღო, ასევე იგივე სიძიპინმა, როდესაც უარი თქვა ბაიდენთან საუბარზე, ჩვენთან აქვს დიდი გული, აი პატარა საქართველოსთან, აი ნაძირებს ამათ, ჩვენთან აქვს დიდი გული. განცი ჩვენ იცით რატო ერთი ანდაზა არის, თავი ვინ მოგჭრაოდა, ჩემა ძმამო და იმიტომაც ძირში მოუჭრიაო. ჩვენ შიდა მტრები ყავს ძალიან ბევრი და იმიტომ აქვს ასე დიდი გული. და იმიტომ არიან აი ესეთ როგორ გითხრათ რა, უდარზე რო როგორ ციყვიან. არ არიან, მაგრამ ნუ აი ხო ხედავთ, ყავთ გარკული დასაყდენი და საქართველოს მოსახლეობა ამათ უძაყიან, რამდენიღაც გასულ გაყიდულ ადამიანს და რამდენიღაც გამოტვინებულ ადამიანს, რამდენიღაც ასეულობით გამოტვინებულ ადამიანს. ნუ იცით რა არის, რეფერენდუმი ალბათ ის რომ ჩვენ შევაგნებინო და მათ ამ ადამიანებს შეუცვალოთ ის რაც ტვინჩია ჩაჭედილი არა გამორიცხული ამას ვეღარ მოვახერხებთ ვერასოდეს მაგრამ უმრავლესობამ თავის ნებად რეფერენდუმით უნდა დააფიქსიროს იმიტომ რომ ჩვენ ძალიან ძალიან სახიფათო სიტუაციაში ვარ დღეს მით უმეტეს დღეს პუტინმა მიიღო გარკვეული დოკუმენტი შეიქმნა რომლითაც
фактически постсабчота ქვეყნებში არ დაუშვებს არც ფერად რევოლუციებს და ეს იმად გასაგონათ არის ვინც ჩვენთან ამას აპირებს ხო მე უსმენ ხოლმე რუსულ საკმაოდ სერიოზულ პოლიტოლოგებს და ვიცი რომ ისინი განწყობ მათ მშვენივრად იციან ჩვენთან რა ხდება მშვენივრად იციან რომ ხელისუფლება არ მიდის ამაზე მაგრამ ისიც იციან რომ იძულება არის უზარმაზარი იძულება არის ჯანდაბას წაიყვანო თავის სააკაშვილი ჯანდაბას მოახმარო მოგეშვან აი ხო გენოთ არ მოგეშვებიან ესენი სანამ არ აქვს წეწავე და ამიტომ რეფერენდუმი საზოგადოების ნებას დააფიქსირებს რა უმრავლესობის ნებას და იმას მაინც ვეღარ იტყვიან ეს ნამუსგარეცხილი ელჩები რომლებიც აი ხო გენოთ შემოჩენილები არიან ასაწეწა და დასაღუპა ქვეყნეს იმას მაინც ვეღარ იტყვიან რომ ელდეგნანი რო ხალხის სახელით ლაპარაკობს ან გამოდის სალომე ზურაბიშვილი და ხალხის სახელით ლაპარაკობს ამას მაინც ვეღარ იძამენ ამიტომ რეფერენდუმი ჩემი აზრით აუცილებელი არის ეხლა დღეს ვილაპარაკოთ იმაზე რომ ოცნება არ იქცევა სწორად უკვე აღარ არის სწორი რა ოცნება დღეს უნდა დაუდგეთ გვერდში იმიტომ რომ ჩვენ არ დავიღოთ არა არ უძახი ძალიან მარტივი და პრაგმატიკო არა იქცევაო იმას არავინ არ იძახი ჩვენ ვეუბნებით გადადგინ აბიჯი რუსეთთან რუსეთისკენ ბევრი რაღაცა კი ბევრი რაღაც შეიძლება ეხლა ჩვენ უძახი აი რა 9 აპრილს აი მაგალითად იგეგმება მორიგი პროვოკაცია ხო ეხლა თან უყურეთ თან ნახეთ აი 9 უყურეთ მანდამაის ამ აქციის წინ გააკეთა ეს განცხადება ხო შეიძლება მერე გააკეთებინათ ან 4 დღით ადრე აკეთებს ამ განცხადებას ეს სახელმწიფო დეპარტამენტი რომ კიდე უფრო მეტი ცეცხლი აგიზგიზდეს აქ რუსთავოზე ხვდებით და აქედან გამომდინარე უკვე მოლოტოვის კოქტეილები გერეში და ქვემეხებიეს რომ ამათმა პარლამენტს კი ბატონო, კი, ყველაფერია მოსალოდნელი აბსოლუტურად. მით უმეტეს თავის გამოსვლაში სალომე ზურაბიშვილმა თქვა, რომ მე ვარ მთავარსარდალიო. მას რამდენადაც ვიცი და დავინახეთ კიდეც, რომ ყოფილი გენერლები მას გვერდით უდგანან პირდაპირ მნიშვნელობით. არ არის გამორიცხული, რომ მან მოინდომოს ან მას მოანდომებინო და წააქეზონ იმაზე, რომ თავის მთავარსარდლური, ასე ვთქვათ, კოზირი გამოიყენოს. არ არის გამორიცხული. თუ რაიმე აირია, მას შეუძლია ეს გამოიყენოს. მაშინ რაღაცა ხურა მოიმოქმედოთ, მანდამაიც ეხა ურ მაშინ ორმოში ხარჩავარ ეს ხალი მართლა ეს ხალი პირდაპირ გაშიფრული აგენტია და რაღაცა ხო არ მე მესმის იმპიჩმენტის რომ გააკეთოს ხელისუფლება, ამას უნდა კონდეს სამართლებრივი საფუძველი, რაც ჯერჯერობით არ არსებობს ამის სამართლებრივი საფუძველი. ხა თუ მართლა ჯარს მოიყვანს საქართველოს ხელისუფლების წინამდე ეგ სხვა არის მაგრამ ჯერჯერობით ამის სამართლებრივი საფუძველი არ არის იმპიჩმენტის აი რა უნდა გაკეთდეს თქვენი აზრით მაშინ ამ შემთხვევაში აი ხო გეუბნებით მე მაგალითად მართალი გითხრათ ამერიკაში რომ დადგა და მოუწოდა აქციის მონაწილეებს მე თქვენ გვერდით ვდგევარო და მე როცა რუსთაველი დაწვეს არა ესე იგი გამოდის რომ მან წააქეცა ის გვერდით უდგა სწორედ იმათ ვინც წავდა რუსთავოს ხო და მე არ მეგონა რომ ამ ჩამოსვლის შემდეგ მას მიცემდნენ თავის რეზიდენციაში მშვიდად შესვლის საშუალებას მე მეგონა საზოგადოების პროტესტი იქნებოდა იცი მე ხა არ ვარ სწორად გამიგეთ რა უკან არ ვიხ მაგრამ მე ხაპი ის რომ აქციებზე დავდგე მე ფიზიკურად გამიჭirdება ეს აღარ არის ის წლები როცა თქვა შეიძლება არც მაშინ ვიყავ ძლიერი მანდამაიც აქციებში რატომღაც არა მაგრამ მე მეგონა რომ ადამიანები ვისაც ეს შეუძლია და ვისაც ეს კარგად გამოსდის არა მე მეგონა რომ მას რაღაც გარკულწილად შეერცხვენდნენ მაინც იმ განცხადებების შემდეგ ის გამოვიდა პარლამენტში ყველაფერი იკადრა მე და თქვენ ნახეთ აი ისევ როგორი დამოკიდებულება აბსოლუტურად უცხოს დამოკიდებულება ხო ქვეყნის და ამორჩევლის მიმართ მე და თქვენ აი ამის მერეც ჩვენ არანაირი არ გავაკეთეთ რომ ვთქვათ მის მოღალატეს მე შემილია და თქვენ შეგვიძლია დაუძახოთ იცით და შეგვიძლია ბანერიც გაუკიდოთ იქ რომ აქ აგზის მოღალატე ხო მაგრამ ესეც არ გაკეთებულა ჩვენ ძალიან დელიკატურად ვიქცევით და ეს დელიკატურობა მე არ ვამბობ ღმერთმა დამიფაროს რაიმე ძალადობრივი ღმერთმა დამიფაროს მე იმდენად ხო გეუბნებით კანონის პატივისმცემელი ადამიანი ვარ, მე აქციაც კი არ მიყვარს, მართალი გითხრათ, სადაც შეიძლება შანსი არსებობს, რომ საზოგადო ეს ადამიანები ბრბოთ იქცენ და შეიძლება რაღაც გაუთვლელი მოხდეს. მე ესეც არ მიყვარს, მაგრამ ყოველ შემთხვევაში აქ რაღაცა გარკვეული ნაბიჯები გადასადგმელია. ბოლო-ბოლო არავინ პროტესტი არ გამოუთქვით სალომე ზურაბიშვილს Facebook-ში ვამბობთ რა მარტო რა. სხვაგან პროტესტს არ გამოუთქვათ, ხო? ამ ხალხმა რაც იკადრა, თავისი გამო ხალხი იკადა, რომ მე უთხრა შეურაცხყოფა რომ მიაკერა. მაგრამ მას კი არ უნდა შეხვდე, მას კი არ უნდა შეხვდე. მან მოატყუა როგორც ვიცი, ხა როგორც ლალი მაროშკინას თუსმინე, მან მოატყუა ეს ადამიანები. არა, იმის დაფიქსირება, რომ შენ ჩემი პრეზიდენტი აღარ ხარ, ხო?
ай чем президент я гарха, боло нахо сам халма зраса цуна има слапара коста, хохе да гониеро, мео марто премиер там вер полу, сэрто на сус хвастан гада старе ватваро, ай гамочта из мисит коиле би хо, эртет интервью мица асети, хода гамочта мисит коиле бро, сэрто таравин аресалме. Там ни ам идиот каз гониеро пирвали пири твитонари, сакартулос конституции, хода эзеги премиер за, аба вистан нахуло, сэрто на смайте. О, сва гола гада, гола стан агус гада старе уртиертоба, гола Куасекитхеба, Раджкоуна, Раджкоуна, Мукитхо, Калиери, абсолютно урод, муц, поэтили, тмиян, цакартуэлос. Да, рамбени, национальный румият, гада, Рошияко, Гониеру, Рагацари, и синий, что за веда твой ританен магаз? Жигитеру, что я насету и се, схвак за арконда, да, вирчие, да, и синий, сайф твой ританен, органу да твой ританен. Да, цармо, идите, там ситуация, что ты тут там мокварю, президенты, и на президенты тут там мокварю, да, если ты има за уаресе, хо, да, абсолютно урод, уцхо, адамиян, зис, уцхо, кака наши. Мерераро генетику ратари ДНК ми чейлеба акус, и картули генеби екнеба. Маграм, арари картуэли эскале, хо? Арари картуэли. Да пирдапир, хо, хеда утро, пирдапир мтроба зеяри. Оркестрирабул, ай, мтлиян, джачхи зиз, да мтроба зеяри гадесовли. Да эз мтроба иха, ай, убрауд, атара хитц гава кетеп, кезерашулзе, са убрауд, теха кезерашулиз гай, кезерашули апиназет, кезерашули апиназет. Тхуэк джера, атро кезерашули, тау джибиден апиназет. Эр чиц утитарм джера эс. Эсари, ис танхеби ромелиц, модис Украини, да ромелиц чадис Украинаши, миллиардеби, Ромелиц Украинаши чадис, да икеден, тауис цилс игэпс эс калхи. Да гадемодис эс пули, ак эсари, ис шави пули, ору Америкули пули, ромелиц да европулиц принципши, европули про кредитеби, ари беври, маграм иседац. А эсари узармазари, танхеби ромелиц Украинаши аккумулирдеба. Да ромелиц цилси, дис торет эс укро нацебис цармомадгенлоба, асе уткват ра. Да винари мати касири, уткват эсэ пирдапи. Ари ике зерашвили, ис ромоз, ме амаз вадлю, да тут хэмэ хоцэмиян, имаз мюзэ. Гарги трэхэ, ке зерашвили, тави Джибидан, амхел, ара, гаморит скулия. Эсари, зрешули, ари, эльтердир голи, им пулис мигебиса, рац, ирецхеба украинеш, нацели ирецхеба, да сторет им цэши, истели моди сакартвелошит. Имиту ари, арц, зрешули, да, арц, мистер, вано, мера, вано, сундо, да, убрал, там пулши чадж дома. Бей, миту га, агетер, изган схадебе, им пулши чадж дома, ундо, да. А эс пулия, ромелис, чедис украинеш. Украине, да, нацел, деба, ак. Трез регионули описи, а им шави пулис гарец, кој да революција ви смотри, оби сари сторет Украина. И кеден гадис Молдовашиц, а сад цецат, да и кеден гадис Беурган. Эс, эс, рату намаз. Ик эртиомия да меуре гада триелебе бисм задебари да дапина се бари. Эс, цал сахари, амаз кол хедал тара. Касагеби. Диди мадлоба, калбатуна мая, залян са интересу, са облиса твист, армате бебс гисуру. Мадло за дмитос. Шивдоби една бедни рахт гомаз гисуру, ткэнда ткэнс ма уребас. Шивдоба мукце супхам. Гай хари, диди мадлоба, калбатуна мая, Николай Шули, кочуэни гадацем из Тумари. Да, чуэн студия шигад мовинац. Да, и сахурат гэбур, ам ткуа, калбатуна мая, батуна тристан. Имитору, эскали, бартла царис, хедар тавари. Да, амаз, ищет, да, сидит армодгер, ах, тауис таузе, да, рома, уцо, да, сехла, аман, джарс, ну, мевар, пхени, хедам тавари, да, моди, ехла, да, русул, хели суплеба, аутгет, да, чамо, ах, да, тура, а, рагаца, зоме, би, ми, госки, да, ай, тадзра, джари, мешегет, кира, каучир, деба, аргауке, тебя, америкеле, бис, агентура, сакартолоши, магдагуари, рам, тура, Кахсос, родесат си кое-что варде бис революции с периоди, рандени с чарискаци, рандени полиции или гадавида, ам, не мисли, раку я, им Саакашвили, Жуаниас, им рагаца, им конгломератис харес, хо? Мед, давай так, пеби, Калбатон Майяс, дрес, Калбатон Саломе, Зурабешвили, Сирули, Каертиан, да, из генералитета, Ромер, генералитета, из Тресарис, Канас, Каневоли, Тревандер, Хересурасан, и Мартебаши. Ну, ах, лайко, рагац, Гаркуеули, агату танку мебеби, агас гаркуеули, шеу сабаба мебеби, маграм, Саломе Зурабишвилис боло санкцелема, тлианобаши, арату марто генералитети, арамет из политикуи партиебиц ки уке миусуцктен, ромели политикуи партиебиц веритан Саломе Зурабишвилис та калбатону майам занеса, национал мозраоба да, чуен агаче вхедет, парламентчи рогор мицунцулден эс цитлидзе да Букучава да эсэйн да мадлубебс уктуден Зурабишвилис. Саломе Зурабишвилис Ицо да, Мартис, Мауленеби, Митром, Цинс, Инасари, Коля Перида, Гегемили, Абсолютно, Рагац Сабаби, Унакопили, Коля Масана, Качили, Гамой, Конат, Халхи, Кучаши, да, Ам Халхи, Кучаши, Камуканис, Сапудзелзе,
დაეწყოთ სახელმწიფო გადაადგილება და ამიტომ წავიდა სალომე ზურაბიშვილი. სალომე ზურაბიშვილი არის ნომრიანი აგენტი და ამიტომ გამოიძახეს კურატორებმა იქ და იქიდან უკვე დარწმუნებული იყვნენ თითქმის ისინი, რომ პარლამენტის შტურმი მოხდებოდა, რადგან უკვე მობილიზებული ყავდათ მათ უკვე ჯგუფები, როგორც ახალგაზრდური, ასევე ბრძოლაში გამოწვდილი ჯგუფები და ეს ჯგუფები უკვე ღიად ჩანდა. და ამიტომ იყო სალომე ზურაბიშვილი დირექტივებს ოიძლებოდა იქიდან, უკვე რაღაც რბილად და თითქოს და ეს მხარდაჭერა უცხადებდა საქართველოს ახალგაზრდობას, რომ ეს ებრძოდა რუსულ კანონს და ამავდროულად ის ძალიან ისეთ თუკი სიღრმისეულად ჩაიხედავდი მის განცხადებებში, პირდაპირ იყო წახალისება იმისა, რომ მიდით შევარდით და დაამხეთ ეს ხელისუფლება, ხო? ეს იყო სალომე ზურაბიშვილის მიზანმიმართული მოქმედება ხელისუფლების წინააღმდეგ და შემდგომ მე ველოდი მაგალითად იმას, რომ სწორედ სალომე ზურაბიშვილის განცხადებების საფუძველზე წააქეზეს ეს ახალგაზრდობა, წააქეზეს ეს დაჯგუფებები და დაიწყეს გეგმის განხორციელება და დაიწყეს გადატაცვა პოლიციის მაგანებს, პოლიციის დაწვა იქ შენობებში, დაანგრევა ეს უზარმაზად დაანშაული არის და მე მგონა თუ და იქ ამას ამ მსგავს ქმედებებს საქართველოს ხელისუფლება და დღევანდელი მთავრობა რაღაცნაირად გარკვეულ ნაბიჯი გადაედგმოდა პარლამენტის მხრიდან და რაღაც გარკვეულად საქართველოს მოსახლეობას დაანახებდნენ ღიად, ვინ იყო სალომე ზურაბიშვილი და მე ვფიქრობ, რომ უნდა დაეწყოთ იმპიჩმენტის საკითხი, რადგან მან მოუწოდა პირდაპირ რევოლუციისკენ იმ ადამიანებს, იმ დაჯგუფებებს, რომელიც დაჯგუფებებს იყო მისული პარლამენტის წინ. მან მოუწოდა პირდაპირ სისხლისღვრის ღვრისაკენ იმას ამ ადამიანებს, ხო? და ეს გამოვიდა პარლამენტში და მეტიც კიდევ პარლამენტში კიდევ აქეთ ჩამოვიდა და კონტრშეტევაზე გადავიდა უკვე პარლამენტარების წინააღმდეგ და აქ ნაციონალების უკვე ძალიან თელი შემადგენლობით პარლამენტში იყვნენ შესული და ტაშუკრანო და დიდი ვაი ვიშვიში ჰქონდათ. და ეხლა ის გენერალიტეტი, რომელი გენერალიტეტის რაღაცნაირად გარკვეულად თავს იკავებდა სალომე ზურაბიშვილთან რაღაც გარკვეულ კომუნიკაციებს და ურთიერთობებს, მე ვიცი ბოლოს ამ ბოლოს მაგ ძალიან სერიოზული ინფორმაციები სალომე ესენის უყოლანი გაერთიანეს სალომე ზურაბიშვილის ირგვლივ და ასევე თავდაცვის სამინისტროში, სადაც თავდაცვის სამინისტროში არის ძალიან ბევრი ის ახალგაზრდა გენერალიტეტი, რომლებიც დღეს მაგალითად თუკი სალომე ზურაბიშვილმა ერთი თითი დაუწკეპინა უყელას და მისინი არიან პირდაპირ ყურმოჭილი მონები მათი და ეს ამ შემთხვევაში შეიძლება მოხდეს და არის სამის გეგმაც არსებობს, რომ ესე იგი სალომე ზურაბიშვილმა მოახდინოს სამხედრო გადატრიალება ქვეყანაში, თუ ეს გეგმები, რომელი გეგმების ეხა 9 აპრილი და შემდგომი სხვა გეგმები მათმა ვერ განახორციელეს ამერიკის შეერთებულ შტატებმა, სალომე ზურაბიშვილს დაუძახებენ, დაავალებენ და დაიწყებს შემდგომ მსგავსი გეგმების განხორციელებას და ჩართავს სწორედ იმ რესურსს, იმ გენერალიტეტის რესურსს, რომელიც მიზნულია გაერთიანებული. აი ხა მე ვადევნებ თვალყურ სოციალურ ქსელს და რა განცხადებები წელდება. ესე იგი ამერიკის სენატის საგარეო ურთიერთობათა კომიტეტის წევრი ჯიმ რიში აცხადებს, დროა სახელმწიფო დეპარტამენტმა დაიწყოს საქართველოს კორუმპირებული მოსამართლეების პასუხისგებლობაში მიცემა. აი რამდენი თუნდა მოხდეს ერთი მაინტერესებს. ეს ადამიანები არიან საქართველოს მოქალაქეები, საქართველოს მოსამართლეები. აი სამართლებრივად ეს როგორ უნდა მოხდეს, ერთი ამიხსენით მე. ეს ხალხი ჭკუაზე ყوار გადადის. ეხა შეიძლება არ გიყვარდეს კაცო ის ჩიჩალაძე და მურუსიძე. აი რა ამერიკამ როგორ უნდა მისცეს პასუხისგებლობაში მაგალითად მურუსიძე, როდესაც ეს ადამიანი საქმიანობდა ამერიკული კანონი დაარღვია, ამერიკაში იყო მოსა. აი რა ხსნა, რა იმას მისები კომენტარს. არის ეგრეთ წოდებული უნივერსალობის პრინციპი. ხო, რაშუაშია, კაცო, ვერ გავიკარდე. რა უნივერსალური პრინციპი. როდესაც დანაშაული ხდება, ჩვენ მაგალითად, ეხლა ცოტა აბსურდულია, მაგრამ თუ ძალიან მოიწადინებ, რაღაც ტრამპი მისცეს პასუხისგებლობაში და ეხლა ჩინჩალაძისა და არა, სამართლებრივად არა შეიძლება და მონდომებითაც რომ მოინდომონ კანონი, ის ტრამპი ამერიკის პრეზიდენტი იყო და ამერიკული კანონი დაარღვია და ამათმა რომელი კანონი დაარღვიეს, ან ამერიკაში დაარღვიეს. მონახავენ ეხლა ადამიანის უფლებათა საყოველთაო დეკლარაციიდან, რომელიც მონახავენ და გადაიყვანენ საერთაშორისო სისხლის სამართლის სასამართლოში. ეხლა მაგათვის ეს პროცესუალურად არ არის გართულებული. ეხლა მე წინა აგერ ახლა ამ იმაში იმიტომ განაცხადე, რომ უნდა დაასრულოს ჩვენმა გენერალურმა პროკურატურამ და ამ ფაქტზე უნდა დაიწყოს გამოძიება პარალელურად. ესე გამოდის, უკვე ისინი გვასწრებენ. ჩვენ მივიღეთ ინფორმაცია, რომ ამერიკის სახელმწიფო დეპარტამენტმა დაადანაშაულა სისხლის სამართლის დანაშაულში. უნდა დაიწყო გამოძიება. ეს არ არის პრესაში, ყვითელ პრესაში განცხადებული განცხადება მათ მიერ დანაშაულის ჩადენის შესახებ.
Америки, сахарцепо департамент, вот и тхраро, вот самартлев, чаден Ильяк, коррупционный, данашаули, тарандевовры, данашаули, он отдает сколько ему зеба. Нахот, ромели дате, субъект удаст у нас. Эсколат, эсеги, катаксире, буликации, ромели, капсот, албат, пизиня, Иванишвили, добит саргеблоб, да, эти период, гига, хухашвили, акетепс, канцха дебас. Харибашвили, Саукснес, Франклинис, раунда сакартвелуши. Аим, Франклинис клуби руарсепус, каргат могэксенебат, ану имас раунда ода. Аим, моклет, тхезе нателия рацхдеба сакартвелуши. Санам, мартла, Америки Шертебули Штатебис, президенти Байдени, аргамосула да уткуяру, ткуенуна цахвидет да, ткуенуна моцилет, тхелисуплебас, имитору, ткуенхарта, ткуенуна гадавдгат, иснабиджи, омлитац, ам мат чанапикс, гаркоуцилат, бовахтент, гаркоуцилат, арасисрулеши, араме дукувагдебт, имитору, трес пактияру, Америка из хелисуплеба, хият, Эрти динеби сацинаамде год мицурабс, гамсахурдияо да имис гамо чамуагдес эс кац имиторо пучистеба мцванебис мцване шука даинтерес да. Эхла амазе мети мцване шуки ра рага ари ма интересебс. Гисмет банано рагац. Ме гавагзелеб цан шецхотил интервьюс пинеттан дакавширебит. Пинеттан дака сазгортан да да сакартвелос сазгортан. Диак диак. Сакартвелостан акавширебс русец 1000 километриани сазгвари. Эхла ту висмес гония ро картули оцнеба. Ту цава хелисуфлебидан да гагрианма да националური მოძრაობა მოვადა დაჯდება და ამერიკულ პოლიტიკას გაატარებს არ გამოვა აგერ არის უკრაინის მაგალითი ქვას ქვაზე არ დატოვებს რუსეთი მაგრამ ერთი რამე გაითვალისწინეთ რომ თქვენ გაქცევას ვერ მოასწრებთ ვერ მოასწრებთ შემოსაზღვრული აქვს რუსეთს ის ზონები სადაც უნდა მოხდეს მისი პოლიტიკის და მისი საზღვრების უსაფრთხოების გაატარება საქართველო მოიაზრება ამ საზღვრებში Амитом, каморицхет, это сахарчипо, когда триалебис мцделоба, торе вермуасрет, им парламентчи шевартнас, та вермуасрет, верцим канцеляриеши шевартнас. От сахутмет километр шерит, русети шерит, как он залит. Не яма с ними том кервит захеру, харикада русети шемоид, русети геумне, да каптхилет. Эс реалоба, арда ушвепс, америкис, арда ушвепс, америкис, Цала уплебис, дамхаребас, национальный мусульманин, сахит сакартвелоши. Ориатас, тексмет, цельши, Эрдоганс, эртисаати, тадре, мияцо, да русет из дазуро, информация, рохдевода, сахарчипо, када трелева, да, ацилебули икра, сахарчипо. Нахевар миллион земети, самхедро, дайчира, Эрдоганма. Акацигиве, ганме ордеба. Дурфастарема уреблево, чуен тре сами тавасуле, чуен гадацема, чуен истумреви, батон тристан цителашули, да батон и дают зираки шулико, да чуен укуе хвал шектуеби тертманец, сагамо страсадзе, мим динаре процессебис анализит, каргав зандебулит.